მოგესალმებით. თქვენ ყურებთ არგუმენტების დროს მეორე არხზე, მე ზვია დავალიანი ვარ. კვირაში ორჯერ ჩვენ საუბრობ საქართველოს საშინაო და საგარეო პოლიტიკის ყველაზე აქტუალური საკითხების შესახებ. გადაცემის დასაწყისში, ვიდრე დღევანდელი დისკუსიის თემას და სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, ტრადიციულად მოკლედ შევეხები რამდენიმე მნიშვნელოვან მოვლენას, რომელმაც მიიქცია საზოგადოების ყურადღება ჩვენი ბოლო შეხვედრიდან დღემდე. მაშასე გუშინ ცნობილი გახდა, რომ მოლაპარაკებები საქართველოსა და ევროკავშირს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე უკვე დასრულებულია. როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი აცხადებს, ეს შეთანხმება არის ასოცირების შეთანხმების ნაწილი და ამრიგად მნიშვნელოვანი ნაბიჯია ვილნიუსის სამიტის წინ. ამ შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ საქართველო მიიღებს შესაძლებლობას თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში მოახდინოს როგორც საქონლის, ასევე მომსახურების ექსპორტი ევროკავშირის ქვეყნებში. ახლა გადავხედოთ შიდა პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც გასული კვირის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობასთან და მის ლიდერებთან დაკავშირებული სკანდალებით გამოირჩეოდა. დავიწყოთ იმით, რომ 20 ივლისის პრაიმერის ჩასატარებლად ზუგდიდში ჩასულ ყოფილ მართველი პარტიის ლიდერებს მოსახლეობის ნაწილმა პროტესტის ნიშნად ბოთლები და ქვები დაუშინა. სამეგრელოში აღმოჩენილი ფარული ჩანაწერების შემდეგ ნაციონალებს ზუგდიდში პრაიმერის ჩატარების უფლება არ აქვთ. აცხადებდნენ საპროტესტო აქციის მონაწილეები. აღსანიშნავია, რომ პრაიმერის დასრულების შემდეგ აქციის 12 მონაწილე პოლიციამ დააკავა. კიდევ ერთი სკანდალი, რომელიც ყოფილ მართველ გუნდს უკავშირდება, უკვე მიხეილ სააკაშვილის განცხადებამ გამოიწვია, რომელიც მან 21 ივლისს სტუდენტებთან და ექსპერტებთან შეხვედრაზე გააკეთა. კერძოდ 26 მაისის მიტინგის დაშლაზე საუბრისას სააკაშვილმა აღნიშნა, რომ 26 მაისს ამერიკული FBI-ის ჯგუფი იჯდა აქ, ჩვენს შინაგან საქმეთა სამინისტროში, მიტინგის დაშლის ყველა ეტაპს ადევნებდა თვალს და ბოლოს დაწერა დასკვნა, რომ ყველაფერი იყო კანონიერი. ამ განცხადებამ ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია ქართულ საზოგადოებაში და განსაკუთრებით შოკის მომგვრელი აღმოჩნდა იგი ბუნებრივია 26 მაისის უშუალო ორგანიზატორებისა და მონაწილეებისთვის. მათ გუშინ სპეციალური განცხადებაც გააკეთეს, სადაც ამერიკის ელჩს სთხოვენ შეაფასოს პრეზიდენტის ეს განცხადება. სახალხო კრების აღმასრულებელი საბჭო და 26 მაისის მონაწილეები ველით ამერიკის შეერთებული შტატების საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩისგან, ბატონ რიჩარდ ნორლანდისგან, პრეზიდენტის მიერ გაკეთებული ამ უპრეცედენტო და სკანდალური განცხადების შეფასებას. ნათქვამია განცხადებაში. ახლა კი მინდა გადავიდე იმ საკითხზე, რომელიც იქნება ჩვენი დღევანდელი დისკუსიის თემა და რომელიც ერთ-ერთ უმწვავეს პრობლემას წარმოადგენს ქართული საზოგადოებისთვის. ეს არის იპოთეკური სესხების პრობლემა, რომლის გამოც საქართველოში სხვადასხვა ინფორმაციით ბოლო 5 წლის განმავლობაში დაახლოებით 150,000 ოჯახმა დაკარგა საცხოვრებელი სახლი, ხოლო კიდევ 200,000 ოჯახი ბინის დაკარგვის პოტენციურ კანდიდატად რჩება, რადგან დღემდე სარგებლობს იპოთეკური სესხით. იპოთეკური სესხებით დაზარალებული მოსახლეობის პრობლემამ ბოლო წლებში განსაკუთრებული აქტუალობა შეიძინა. საცხოვრებლის გარეშე დარჩენილმა ან დაკარგვის საშიშროების წინაშე მდგარმა მოქალაქეებმა უკვე არაერთი აქცია გამართეს სხვადასხვა უწყებასთან და არაერთი წერილით მიმართეს შესაბამის ინსტანციებს. რაც შეეხება რეაქციას, რამდენიმე დღის წინ საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილემ გედევან ფოფხაძემ პარლამენტს წარუდგინა ინიციატივა, რომლის თანახმადაც ცვლილებები უნდა შევიდეს სამოქალაქო კოდექსში და 2014 წლის 1 თებერვლამდე შეჩერდეს პირთა გამოსახლება იმ ბინებიდან, რომელთა მიმართაც ვალდებულება სესხის ან იპოთეკის ხელშეკრულების საფუძველზე არის წარმოშობილი. აღსანიშნავია, რომ ამ ინიციატივის შესახებ სწორედ დღეს იმსჯელა პარლამენტის იურიდიულმა კომიტეტმა, კომიტეტის სხდომაზე პროექტის ავტორმა გედევან ფოფხაძემ განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ 6 თვის განმავლობაში სახელმწიფო ამ პრობლემასთან დაკავშირებით ქმედით ღონისძიებებს ვერ შეიმუშავებს, იგი დეპუტატის უფლებამოსილებას მოიხსნის. სხვათაშორის დღევანდელ სხდომაზე გამოიკვეთა ბევრი წინააღმდეგობაც, რომელთაც შეიძლება აღნიშნული ინიციატივას ხელი შეუშალონ. ასე მაგალითად, მთავრობის საპარლამენტო მდივანმა შალვა თადუმაძემ სხდომაზე განაცხადა, რომ მთავრობა აღნიშნულ ინიციატივას მხარს არ დაუჭერს. მან ასევე განაცხადა, რომ ინიციატივა რეალურად მდგომარეობას ვერ შეცვლის, რადგან 6 თვის შემდეგ ზუსტად იგივე მოცემულობა დადგება, რაც დღეს გვაქვს. რა ხდება სინამდვილეში? რატომ არ უჭერს მხარს მთავრობა უმრავლესობის ინიციატივას? გავა თუ არა აღნიშნული ინიციატივა მაინც და თუ გავა, რამდენად შეამსუბუქებს იგი საცხოვრებელი სახლის დაკარგვის საშიშროების წინაშე მდგარი მოქალაქეების მდგომარეობას? ასევე, რა მოხდება 2014 წლის 1 თებერვლის შემდეგ?
და შეიძლება თუ არა რამე მათთვის, ვინც ეს ხის გამო უკვე დაკარგა ბინა და იზოლებულია ნათესავებთან ან ქირით იცხოვროს. აი საკითხები, რომლებზეც ვისაუბრებთ ჩვენ დღეს, ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ქალბატონი ნანა კაკაბაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის თავმჯდომარე, ბატონი გოგიტა ცუცკირიძე, ბანკების ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე, ბატონი დემურგი ორხელიძე, დამოუკიდებელი ანალიტიკოსი, ქალბატონი ნატო არღვლიანი, მევახშეებისგან დაზარალებული მოქალაქე და ბატონი ალეკო შალამბერიძე, ხალხის პარტიის გენერალური უკასრავად თავისუფალი საქართველოს გენერალური დივანი დიდი ბოდიში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და სანამ საუბარს დავიწყებდით, მინდა აქვე აღნიშნო, რომ ჩვენ უნდა ქონოდა ჩართვა ქუთაისიდან, ჩვენთან უნდა ჩართულიყო ინიციატივის უშუალო ავტორი ბატონი გედევან ფოფხაძე, თუმცა ბოლო მომენტში საპატიო მიზეზის გამო მან ვერ მოახერხა ჩვენთან პირდაპირ ეთერში ჩართვა, რაც ბუნებრივია ალბათ იქონიებს გავლენას ჩვენს დისკუსიაზე, თუმცა ეს აუცილებლად უნდა აღმენიშნა საუბრის დაწყების წინ. ქაპიტონ ნანა, მე მინდა პირველი შეკითხვა თქვენ დაგისვა. თქვენ ძალიან დაინტერესებული ხართ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ამ პრობლემით, თქვენ გააკეთეთ არაერთი განცხადება, არაერთი მიმართვა, მათ შორის იყავით საპროტესტო აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორიც და ითხოვდით, რომ მთავრობას ქმედითი ნაბიჯები გადაედგა ამ პრობლემის მოგვარებისკენ. დღეს, როგორც ხედავთ, უმრავლესობა გამოდის ასეთი ინიციატივით. აი პირველი, რაც მაინტერესებს, პირველი კითხვა იქნება ასეთი: როგორ თვლით თქვენ, არის თუ არა ეს ამ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობის დასაწყისი და როგორ შეაფასებთ საერთოდ ამ ინიციატივას? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა, პრობლემა ნამდვილად იმდენად სერიოზული და რთულია, რომ ესე მოკლე დროში ან ესეთი ერთი, ვთქვათ, ხელისმოსვით ეს საკითხი ვერ დარეგულირდება და ვერ გადაწყდება. მაგრამ ეხლა მცდელობა არის, მაინც ნაწილობრივ მაინც გადავარჩინოთ ის საფრთხეები, რომელიც არსებობს დღეს ქართული მოსახლეობის, ანუ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის წინაშე. ეს შეიქმნა ისევე, როგორც სხვა დანარჩენი პრობლემები შეიქმნა სწორედ სააკაშვილის რეჟიმის დროს. მიღებული იქნა ისეთი საკანონმდებლო ცვლილებები და გამარტივებული წესით მოხდა იპოთეკური სესხების აღება, როგორც კერძო იპოთეკერებთან, ისე საბანკო სისტემაში, რომ მოქალაქეებს ძალიან მარტივად შეეძლოთ აიღოთ სესხი და ეს მოქალაქეები იყვნენ ყველაზე უკიდურესად გაჭირვებული ადამიანები, სხვადასხვა პრობლემების გამო ასე ვთქვათ, ამ მდგომარეობაში ჩაყენებულნი და მათ სხვა გზა არ ქონდათ, თუ არა ის, რომ ნებისმიერი პირობით დათანხმებოდნენ იმ მომენტისთვის თანხის აღებას. და მართლაც ასე მოხდა. მე როცა გულისხმობ საკანონმდებლო ცვლილებების გამარტივებული წესით, დაწყებული იქიდან, რომ მოხდა ბინების მარტო ერთ პირზე გაფორმება და თანამფლობელების აზრი არ იყო გათვალისწინებული იპოთეკისში ჩადების დროს, ესეც ეს საკანონმდებლო ცვლილება სწორედ სააკაშვილის რეჟიმმა შემოიტანა, იმიტომ რომ გამარტივებული იყო ამ ბინების საბოლოო ჩამორთმევა. და ჩვენ როდესაც აი თქვენ ბრძანეთ, რომ ბოლო პერიოდში მართლაც აქტიურად ვიყავით ჩართული, განსაკუთრებით 19 მაისის ყრილობის მერე, რომელიც ჩვენმა მოძრაობამ სპორტის სასახლეში გააკეთა, ჩვენ დავინახეთ, რომ 11018 დაზარალებულიდან, რომელიც ზოგადად რეჟიმით დაზარალებულად თვლიდა თავს, თითქმის 9000-ზე მეტი იყო იპოთეკით დაზარალებული და აი ამ პრობლემამ ამ დღიდან ძალიან დაგვაინტერესა და დავიწყეთ უკვე დარეგისტრირება ამ იპოთეკით დაზარალებული ადამიანების და აღმოჩნდა, რომ მართლაც ეს იყო კატასტროფული რაოდენობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. რაც შეეხება დღეს რა პროცესი მიმდინარეობს, თქვენ ბრძანეთ რამდენად გადაჭრეს ეს, რა თქმა უნდა პრობლემას ვერ გადაჭრეს. ჩვენ ვიმართეთ პარლამენტს ინიციატივით, რომ შეეჩერებინა საუბარი იყო მორატორიუმზე და გამოეცხადებინა და ვიცით, აი ზუსტად ეს ინიციატივა ითვალისწინებს მორატორიუმს 2014 წლის 1 თებერვალს. ჩვენ ასევე გაუგზავნეთ სხვა ქვეყნების, ევროპული ქვეყნების გამოცდილება, როგორ დარეგულირდა ეს საკითხები სხვა ქვეყანაში და რა კანონმდებლობები არეგულირებდა მას. ასევე ჩვენ ნახეთ, რომ თითქმის მსოფლიოში არ არსებობდა მეორე ქვეყანა, სადაც ასეთი
მაღალი პროცენტები არსებობდა იპოთეკასთან დაკავშირებით და ასეთი გამარტივებული წესით შესაძლებელი იყო, რომ ადამიანს დაეკარგა თუნდაც ერთადერთი ქონება საკუთარი სახლი. და ну, ანალიზის შედეგად გაირკვა, რომ აქ ძალიან დიდი ნაწილი ამ იპოთეკებით იპოთეკაში ვინის ჩადებისა იყო იგივე ის საპროცესო შეთანხმებები, ანუ ადამიანების პატიმრობები, რომელსაც ასე აქტიურად იყენებდა საპროცესო შეთანხმებას ხელისუფლება, თვითონ პროკურატურის იმდროინდელი პროკურორის განცხადებით 87% საპროცესო შეთანხმებებით მთავრდებოდა საქმეები და ბუნებრივია, როდესაც თანხის საკითხი იდგა, ეს ადამიანები დებდნენ არა ბოლო წლებში შეძენილ ქონებასაც კი, არამედ იმ ქონებას, რომელიც კომუნისტების დროიდან, კომუნისტური ხელისუფლების დროს იყო გადაცემული უფასო სახლები ამ მათ წინაპრებზე ან მათ ოჯახებზე. ეს ძალიან საინტერესო მომენტია, თუ გაქვთ კონკრეტული სტატისტიკა და უშუალოდ აი ამ დაზარალებულებს შორის, ან იმ ადამიანებს შორის, რომლებიც სარგებლობენ ამ იპოთეკური სესხებით, რა პროცენტმა აიღო თანხა იმის გამო, რომ აი საპროცესო შეთანხმებაზე გადაეხადა, აი და რა პროცენტმა, რა ნაწილმა და უშუალოდ სხვა მიზეზების, სოციალური გაჭირვების ან სხვა მიზეზების. ჩვენთან დარეგისტრირებული ადამიანების 13-ზე მეცა აქ აღებული პატიმრობის გამო. ანუ ის რომ ოჯახის წევრი ყავდა პატიმრობაში. ამის გამო აქვს აღებული იპოთეკური სესხები. და ასევე იპოთეკურ სესხებს იძულებით აფორმებინებდა ხელისუფლება და ადებინებდა. მაშინ, როდესაც ხდებოდა, ვთქვათ, იყო ინტერესი, რომ ჩამოერთმიათ მათთვის სახლი თუ ქონება. ამაში შემდგომ ჯერ იყო კერძო იპოთეკებთან ეს, შემდგომ ამაში ჩაერთო ძალიან აქტიურად ბანკები. და ესე ეგრეთ წოდებული რესტრუქტურიზაციის გზით ხდებოდა ამ ვალების გაორმაგება, გასამაგება და ის თავდაპირველი პროცენტი, რომელსაც ადამიანი ხელს აწერდა, თქვა 12-დან 18%-ამდე, შემდგომ უკვე აი ამ რესტრუქტურიზაციის გზით 40-45%-ამდე და ზოგჯერ უფრო მაღალ პროცენტსაც აღწევდა. მაშინ, როდესაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ბანკებს ეს თანხები სხვა ქვეყნებიდან შემოქონდათ 2%-ის ფარგლებში და მისი გაპროცენტება ხდებოდა ასეთი მაღალი პროცენტით. ანუ ბანკებიც ერთგვარ მევახშეებად გვევლინებოდნენ ბოლო პერიოდში, რომელიც ამ ქონებას იბარებდა და შემდგომ ესე იგი ხდებოდა ამ ქონების გასხვისება, ანუ ამ ადამიანების დატოვება ქუჩაში. არ იყო დარეგულირებული ის, რომ ვთქვათ, ერთ სახლზე მეტი თუ არ ქონდა. თუმცა ალბათ კარგი იქნება აღნიშნოთ, რომ აი მხოლოდ ბანკები, ანუ ბანკები როგორც ასეთი რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, იმდენად არ წარმოადგენდნენ საფრთხეს პირდაპირ, რამდენადაც კერძო, ასე ვთქვათ, ორივე საფრთხეს წარმოადგენდა. ინდივიდუალური მევახშეები თუ შემოსდა. ინდივიდუალური მევახშეებიც და ბანკებიც, იმიტომ რომ ორივე ართმევდა ქონებას ადამიანებს. და აქედან გამომდინარე რა მნიშვნელობა აქვს, რომელიც აგარჩევს თავარია რო ამის საკითხში. და როდესაც ჩვენ ღრმად ჩაუღრმავდით ამ საკითხს, ჩვენ დავინახეთ განსაკუთრებით საქართველოს ბანკის მხრიდან ის ინტერესი, რომ ხშირად ადამიანებს ადებინებდნენ, ანუ ამ ხელშეკრულებას, კრედიტის აღების ხელშეკრულებას, ისე რომ ეს ადამიანი საერთოდ არც იყო თანახმა და არც ჰქონდა ამის სურვილი. მაგალითად, ჩვენ ჰქონდა ესეთი ვინაც მენაშენეთა ვაკეში არის ეს კორპუსი აშენებული, რომელიც ხელშეკრულებით მათ მშენებლებისგან შეიძინეს 50 ოჯახზე მეტია აქ გაწევრიანებული ბინები. შემდგომ ერთჩვენიერ დღეს ბანკი მათ უკავშირდება და ეუბნება, რომ მიწა, რომელზედაც აშენდა თქვენი სახლი, არის იპოთეკით დატვირთული და ამ თითოეულ ადამიანს მოაწერინეს ხელი ახალ კრედიტზე იმისათვის, რომ თქვენი გადახდილი თანხები არ დაგეკარგოთ და ეს სახლი დამთავრდეს, თუ არა და გაიყინება აი ეს შუა პროცესში და თქვენ დაგეკარგებათ ის ფული, რაც გადახდილი გაქვთ, უნდა აიღოთ კრედიტი. ააღებ ჯერ $200-ზე იყო საუბარი, მერე ეს უცბად 300-ი გახდა, მერე 400. გეომეტრიული პროგრესიით იზრდებოდა და საბოლოოდ ეს ხალხი აღმოჩნდნენ იპოთეკით. ესე ვთქვათ, ახალი იპოთეკით, მაშინ როდესაც მათ ეს არც ხელშეკრულებაში ეწერათ, რომ ეს მიწა იყო დატვირთული და უცბად ბანკმა დააყენა ასეთი ფაქტის წინაშე. ანუ ეს ადამიანები ფაქტურად, რომელსაც გაყიდული ჰქონდა სახლი და ჩადებული ჰქონდა ამის მშენებლობაში, უცბად აღმოჩნდნენ ამ პრობლემის ქვეშ. ასეთი ძალიან ბევრი მაგალითების მოყვანა შეიძლება. ფაქტი ის არის, რომ დღეს 75 ჩვენი ესე ვთქვათ ინფორმაციით 75000-მდე ოჯახი ელის გამოსახლებას,
600000-მდე ოჯახი არის მევალეთა რეესტრში დარეგისტრირებული, რომელიც ნაწილი შესაძლებელია ისევ დაექვემდებაროს გამოსახლებას სამომავლოდ, ამიტომ ძალიან ესე ვთქვათ აქტუალური იყო ამ პროცესის შეჩერება მანამ სანამ საკანონმდებლო ბაზა ამას დაარეგულირებდა. ჩვენ ასევე პარლამენტს გაუგზავნეთ ევროპული ქვეყნების გამოცდილება, თუ როგორ მოხდა ამ პრობლემის მოგვარება ისე, რომ არ დაზარალებულიყო არც ერთი მხარე. ესპანეთის მაგალითი იყო ყველაზე ესე თვალსაჩინო მაგალითი, სადაც ორწლიანი მორატორიუმი გამოცხადდა, დადგინდა ის ჯგუფები, ვის მიმართაც ეს უნდა განხორციელებულიყო და ის ვალდებულებები, თუ ვის უნდა ეკისრა ამ ადამიანების მიმართ. ამ საკითხს აი საერთაშორისო და ისტორიულ გამოცდილებაზე ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ და ძალიან საინტერესო იქნება, თუმცა აი ჩვენი პარლამენტი წავიდა თანხმობაზე, რომ 6 თვიანი აი რამდენად რეალურად გეშვენ პირველ რიგში, რას ფიქრობთ, აი გავა თუ არა ეს ინიციატივა მით უმეტეს იმ ფონზე, რომ დღეს ჩვენ საკმაოდ ისეთი ნეგატიური შეფასებები მოვისმინეთ უკვე მთავრობის მხრიდან აი ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ პარლამენტში ხმას აძლევს არა მთავრობა, არამედ დეპუტატები. თუმცა აი ეს ინიციატივა შემოდის იმ გათვლით, რამდენადაც მე გავიგე, რომ ამ პერიოდში მთავრობა შეიმუშავებს რაღაც ქმედით პოლიტიკას. მხოლოდ ამ შემთხვევაში აქვს ამას აზრი. და თუ კი მთავრობა ამბობს, რომ ეს ვერაფერს შეცვლის, მაშინ აი თვითონ აი ამისი რამდენად იცით რა არის ქმედით იქნება ეს მორატორიუმი ხელმომწერი ქვეყანა და გვაქვს აღებული ვალდებულება, რომ ჩვენ არ შეიძლება გვყავდეს უსახკაროები. ანუ ეს ნებისმიერ შემთხვევაში არის სახელმწიფოს პრობლემა, რომელიც მან უნდა და მოაგვაროს და არ სახელმწიფოს არ აქვს უფლება პირი ესე ვთქვათ აღმოაჩინოს ქუჩაში, მაშინ როდესაც მას სხვა თავშესაფარი არ გააჩნია და სახელმწიფოც მას ვერანაირ სხვა თავშესაფარს ვერ თავშესაფარით ვერ უზრუნველყოფს. ანუ შემთხვევაში მაშინ უნდა აიკრძალოს საერთოდ იპოთეკით დატვირთვა იმ შენობის, რომელიც წარმოადგენს მოქალაქის საცხოვრებელ ბინას. მაშინ ჩემი აზრით ხოლმე აქ მხოლოდ ერთი საცხოვრებელი ფართი და მას სხვა არანაირი მას არ ერიცხება სხვა საცხოვრებელი ფართი, რა თქმა უნდა, მაშინ ესეთი პირის მხრიდან იპოთეკის დატვირთვა უნდა იყოს შეუძლებელი. თუ მას რამოდენიმე სახლი აქვს და აქვს საშუალება, რომ ამ გადაუხდელობის შემთხვევაში ის არ დარჩეს ღიაცის ქვეშ, ამ შემთხვევაში უნდა ჰქონდეს მათ ამისი უფლება. მაგრამ აქ დგას მეორე მხარეც, ანუ ის ადამიანები, რომლებიც თაღლითური გზით არ ახდენდნენ იპოთეკებს, მაგრამ ჩადებული ჰქონდათ ანუ იპოთეკარები, თვითონ უშუალოდ იპოთეკარები, რომლებიც დღესაც იყვნენ ჩვენთან მოსულები და ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ რა გვეშველება, როდესაც ეს შემოსავალი შეგვიწყდება. და ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ არავართ ის იმ თაღლითური გზით არა გვაქვს გაკეთებული ეს როგორც თქვენ უკვე საუბრობთ იმ ადამიანებზე, რომლებაც გაასესხეს თან. რომლებაც გაასესხეს. ამასთან დაკავშირებით ბატონ გოგიტასთან მექნებოდა რამდენიმე შეკითხვა. თქვენ დაგიბრუნდებით ისევ აუცილებლად აი მოგვარების გზებთან დაკავშირებითაც, თუმცა მინდა რომ ბატონ გოგიტას დაუსვა კითხვა. პირველ რიგში მინდა ვისაუბროთ აი პრობლემის მიზეზებზე, რატომ წარმოიშვა თქვენი აზრით. ქავტორმა ნანა მისაუბრა ერთ-ერთ კომპონენტზე, რომ აი დაუშვათ წინა ხელისუფლებამ გაამარტივა ეს საკითხი, იმიტომ რომ აი ეს იყო რიჯდა ერთიან სქემაში, რომელიც ერთ მხრივ საპროცესო გარიგება და ასე შემდეგ. აი თქვენ როგორ თვლით, აი რა შეიძლება რა არის რეალურად ამ პრობლემის მიზეზი? მოგესალმებით ყველას. ეს პრობლემა ცოტა ღრმა არის ჩემი აზრით და დაკავშირებული არის რამდენიმე საკითხთან, რომელიც აი საერთოდ ამ სოციალური ფონის დამძიმებისკენ მიდიოდა და დღეს შედეგებს მიიღებთ გარკვეულწილად და გარკვეულწილად დავეთანხმები მე გარბატონ ნანას მოსაზრებებს, რომ ეს არის, მაგრამ თავს ვიტყვი, რაშიც არ ვეთანხმები, რომ ეს არის არა საბანკო სისტემის პრობლემა, არამედ ეს არის ინსტიტუციონალურად მებახშეობის ინსტიტუციის პრობლემა. აი როცა საუბარია კერძო მებახშეობის, კერძო იპოთეკარებზე, მე უნდა დავაზუსტო რაღაც მომენტები. პირველი, ბანკები სასხებს არ გაცემენ მარტივად. პირიქით, ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა ჩვენ ბანკებისათვის ისიც არის, რომ ისინი ძალიან კონსერვატორულად უდგებიან სასხების გაცემას. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ ბანკისთვის მთავარი სასხის გაცემისას არის კლიენტის ამ შემთხვევაში, აი უზრუნველყოფა მთავარი რაც არის, ეს არის მისი შემოსავალი. აი იპოთეკა ერთი სახლი იქნება, ორი იქნება თუ რამდენიმე იქნება, ეს უკვე არის დამატებითი უზრუნველყოფის წყარო. აი განსხვავებით კერძო იპოთეკარისგან, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებს თქვენ გაქვს შემოსავალი, არ გაქვს შემოსავალი, შეძლებთ ამ სესხის მომსახურება თუ არ შეძლებთ, მისთვის თავარი ამ შემთხვევაში არის უზრუნველყოფა, ამ შემთხვევაში
საცხოვრებელი სახით, თქვა, იპოთეკის სახით. ამიტომ თვისობრივად სულ სხვა ინსტიტუცია, ბანკი, ვიდრე თქვა კერძო იპოთეკა და ვიდრე მევახში. თუმცა იყო საუბარი, რომ იგივე ბანკებიც გასცემენ სესხებს და მათი ინტერესებიც ამ შემთხვევაში, ანუ სირე სესხს გასცემენ, ვიდრე არის ღირებულება იმ სახლის, რომელიც იდება იპოთეკაში და შესაბამისად თუ გადაუხდელობის შემთხვევაში გასცემენ. მაგის გამო არ არის პრობლემა. პრობლემა რაშია, რომ როცა ადამიანს სჭირდება თანხა ისმიდის ბანკში, ბანკი პირველ რიგში ითხოვს მისგან აი ამ შემოსავალს. თუმცა მას არ აქვს ეს შემოსავალი, აი ეს ადამიანი მიდის მერე კერძო იპოთეკასთან. ანუ ეს მოძრაობა, როცა ადამიანი დაკავშირებულია ბანკთან, ბანკს აქვს, როგორც გითხარი, სულ სხვა მოთხოვნა, ამის გარდა ბანკს განსხვავებით არამარტო კერძო იპოთეკარების განსხვავთა შორის, არამედ ყველა სხვა საკრედიტო ინსტიტუტისგან, აქ ყველაზე უფრო მკაცრი რეგულაცია, რომელსაც უწესებს ეროვნული ბანკი. ეს არც მიკროფინანსოებს არ აქვს და არც საკრედიტო კავშირებს არ აქვს. ეს საუბარი არ არის კერძო იპოთეკარებზე, რომელიც საერთოდ ეს იყო, აი, როგორ გითხრათ, აი, საერთოდ დაურეგულირებადი სფერო და ეს არის სერიოზული პრობლემა. ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. უბრალოდ ახლა მე გაკვირ კომენტარები უნდა გავაკეთო. ამიტომ ბანკისთვის, რომელიც ასევე ექვემდებარება რეგულაციას ეროვნული ბანკის მხრიდან, საერთოდ არ არის დაინტერესებული პირდაპირ თქვა აი ამ რეგულაციებიდან გამომდინარე, რომ ეს ბინა დაიტოვოს ან გაყიდოს. იმიტომ რომ ბანკები აი ესეთ პრობლემურ სესხებზე ყოველთვის ქნიან რეზერვებს. და როცა ბანკი ვერ ახდენს ამ სესხის ამოღებას, ფაქტობრივად მან უნდა ჩამოწეროს. ჩამოწერა ხდება ამ რეზერვებიდან, რომელიც გადის ხარჯებში და ბანკს თუ დაუგროვდა ესეთი ტოქსიკური სესხები, შეიძლება ეს ბანკი პირდაპირ გაკოტრდეს. აი ზუსტად აი ამ რეზერვებიდან ამ სესხების ჩამოწერის გამო. ანუ შეუმცირდეს მას კაპიტალი და უფრო პროფესიულ ენაზე რო გითხრათ, კაპიტალის ადეკვატურობის პრობლემა დადგეს, რომლის მიხედვით ეროვნულ ბანკს პირდაპირ აქვს უფლება ჩაერიოს ბანკის ესე ვთქვათ საქმიანობაში და დროებითი ადმინისტრაციას კი შეიყვანოს. ამას რატო უსვამ ხაც, იმიტომ რომ როცა სტატისტიკაზე საუბრობთ, უფრო მეცაც ვეტყვი აი ჩვენ დღევანდელ სტუდენტებსაც. აი მაგალითად 40000 ბოლო ერთ წელს გეუბნებით მე. ბანკების მიერ 40000 სასაცხებო ხელშეკრულება, რომელიც იპოთეკეთან დაპირთული. აი მე უბრალოდ კითხავს დავსვამ თქვენი აზრით, რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს აი ამ 40000-დან ტოქსიკური. ანუ ტოქსიკური ამ შემთხვევაში ნიშნავს უიმედო იმ დონეზე, რომელიც სახლი შეიძლება გაიყიდოს. რამდენი შეიძლება იყოს თქვა 10%, 15, დაუშვათ 30, რამდენი? 30. თქვენი აზრით, ბატონო? ну албат ам сахал ხო არა რატო იმიტომ რომ მინდა რომ ცოტა ლოგიკურად ცოტა ისე შეიძლება რამდენი პროცენტი შეიძლება თქვენ როგორ ფიქრობთ ამ შეიძლება მე არა ვარ ფინანსისტი შესაბამისად შემიძლია არაუდი გამოვთქვა მაგრამ შეგვიგეთ მაგ 40000 საუბრობ მე ზუსტ ციფრებს საუბრობ აი რამდენი შეიძლება იყოს ტოქსიკური სესხი თქვენ გითხარით მე გეტყვით 0.1% 0.1% გამოიყვანეთ რამდენი დაახლოებით 40 ბინა დღეს აი ამ ზუსტ ინფორმაციებს გაძლევთ რომელიც შეიძლება იყოს გაყიდული ანუ ადამიანები დარჩენ ქუჩაში აი 0.1% ამ 40-დანაც კიდევ უფრო დაკონკრეტდება. ანუ თქვენ ამ ბანკების მხრიდან რეალურად პრობლემა არ არსებობს. ბატო გოგიტა, მო დავაზუსტოთ. აი თუ შეიძლება მე მინდა რომ დავაზუსტო. ანუ თქვენ ფაქტიურად ამბობთ რომ სინამდვილეში პრობლემა, რომელზეც აი ახლა ასე ვთქვათ აჟიოტ რომელსაც რომელს მოგوارებასაც ამხელა აჟიოტაჟი მოყვა და ასე შემდეგ რეალურად ბანკების მხრიდან არ არსებობს. ამ ფაქტორი თქვენ ამას. ის თემა რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ არის მხოლოდ კერძო იპოთეკარების კიდაპირ ამბობ, ეს არის მევახშეობის პრობლემა. ეს იყო პოლიტიკური პრობლემა თუ გაინტერესებს, როცა მოსახლეობა დიდ ნაწილს ჰქონდა მეორე ნაწილის ვალი. და როგორც ქარპატო ნანამ საუბრობს, იყო გარკვეული პოლიტიკური ჩარევების, ანუ ბინის, ასე ვთქვათ, გაყიდვასთან თუ იძულებასთან თუ ქონების გადაფორმებასთან და ასე შემდეგ. მაგრამ ეს საბანკო სისტემის პრობლემა. ბანკის ესხულობდნენ აი ეს ადამიანები თუნდაც პრობლემებიდან გამომდინარე საპროცესო შეთანხმებას აფორმებს. აი დღეს გეუბნებით ეს პრობლემა. გასულ წლებში, როცა ხდებოდა ზეწოლა აი რაღაც ნანაამბოს პროკურატურის ხედა შემდეგ, იყო გარკვეული შემთხვევები, როცა ბანკებსაც აიზოლებდნენ და დაუშვათ ეს ოპერაციები განხორციელა. მაგრამ დღეს აი ბოლო ერთ წლის მანძილზე რა ვიყო შეფასება, მე გეუბნებით, 40000 დატვირთული ბინიდან. აი დღეს რაც არის რეალურად. მხოლოდ 40 ბინა არის ტოქსიკური, ანუ რომელიც შეიძლება სერიოზულად დადგეს ამ ადამიანების გამოსახლების პრობლემა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ბანკი გასაგებია რომ ბანკი არ არის დაინტერესებული იმით რომ გაიყიდოს ქონება ბანკში არის დაინტერესებული იმით რომ მიიღოს საკუთარი თანხა გასაგებია თქვენი მოსაზრება გასაგებია თუმცა ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში იმ პრობლემაზე რომელიც რეალურად დგას და ასევე მოგვარების გზებზე აი მაგაზეც უნდა აი მაგაზეც გადავალ და მოკლედ გეტყვი მოკლედ გეტყვი მოკლედ თუ შეიძლება და შემდეგ ბატონ დემურს მინდა ვკითხო და შემდეგ ისევ დაგებრუნდი რა თქმა უნდა ჩართვა მინდა ერთი ორი მცირე რეპლიკის სახით ერთ პატარა რაღაცასაც გავაკეთე პატარა კომენტარს. აი რა არის პრობლემა? თქვა
რომელსაც შემდეგ ვისაუბრებ. თუნდაც 6 თვის მერე გადავადები სანდაუშოთ 6 თვის თუ 1 წლის თუ 3 თვის. პრობლემა ეს არის კიდე ერთი მთავარი, რომ ბანკი რო სესხს გაცემს თუნდაც იპოთეკურს. ბანკი განსხვავებით კერძო იპოთეკარისგან. გაცემს სესხს კლებადი ძირით. ეს ნიშნავს, რომ შენ თანხას რო ფარავ, ძირითადად თანხას გიმცირდება და პროცენტსაც იღებ. აი იპოთეკარი, ესე კი კერძო მე ვახშე. მხოლოდ პროცენტს ფარავ. ანუ 6 თვის მერე პროცენტიც რომ დაფარო ნაწილი, ის ძირი რაცა გაგაღებული, მაინც ვალად რჩება. და ნანა როყვებოდა რომ პროცენტს პროცენტი ემატებოდა, ზუსტად აი ეს ამას ნომბარშირები ჩვენ ყავს მოწეული ასევე დაზარალებული რომელიც უფრო დეტალურად ისაუბრებს. თუმცა ახლა მინდა ბატონ დემურს დაუსვა კითხვა. ბატონ დემურ, ჩვენ ვისაუბრეთ პრობლემის მიზეზებზე, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზეც თუ აი რამდენად შეიძლება ეს ინიციატივა შეფასდეს როგორც რეალური მოგვარება ან ამისკენ გადადგმული ნაბიჯი. მაინტერესებს თქვენი აზრი და პოზიცია პრობლემასთან დაკავშირებით პირველ რიგში და შემდეგ უკვე აი ინიციატივასთან დაკავშირებით და საერთოდ როგორ უნდა მოგვარდეს და როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა. რო ასგეუნება თუნდაც საერთაშორისო გამოცდილება, თუნდაც ისტორიული გამოცდილება. მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ პრობლემა ძალიან ღრმა არის და იგი მხოლოდ იპოთეკებს არ უკავშირდება და ბანკისა და მოქალაქის ურთიერთობას არ უკავშირდება. ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილი, რომელიც წინა ხელისუფლება მიზანმიმართულად ახორციელებდა. ეს იყო სისტემა, რომელშიც ადამიანი უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად დაუცავი, მთელი ეს ცვლილებები, რომელიც განხორციელდა და ასე შემდეგ, საკმაოდ გეგმაზომიერ მოსაზრებებს ეფუძნებოდა. ეს სწრაფი გადაფორმებები, ქონებებისა, გამარტივები პროცედურაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საკმაოდ შორს მიმავალ მიზნებს ემსახურებოდა. ამიტომ იყო, რომ მოქალაქე ჩაყენებული იქნა სრული უფლებების მდგომარეობაში. ქვეყანაში არის ფანტასტიკური შიმშილი ფულისა. ფული უბრალოდ არ არის ქვეყანაში. ფულის დეფიციტი ასაშილად და ეს დეფიციტი შექმნა შეგნებულად წინა ხელისუფლებამ. ფული ჩაუვარდა ხელში მცირე ჯგუფებს და ეს მცირე ჯგუფები ერთმანეთთან დაკავშირებულია და ფაქტიურად კლანური სისტემაა ჩამოყალიბებული. ეს არის ძალიან მახინჯის სისტემა, ძალიან საშიში სისტემა. სისტემა, რომელიც არ იძლევა ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, არ იძლევა მოქალაქეების კეთილდღეობის ზრდას, არ იძლევა დასაქმების უზრუნველყოფას. ეს არის მახინჯის საბანკო სისტემა, ენერგიული საბანკო სისტემა, რომელიც ჩაკეტილ სივრცეში ხელისუფლების მიერ სპეციალურად სათბურ სივრცეში ოპერირებს, არაფერს არ უწევს ანგარიშს, ამიტომაც მიიღო წინა ხელისუფლებამ კანონები, როდესაც ბანკებს მიეცა საშუალება ტრადიციულ საბანკო საქმიანობასთან ერთად ქონოდათ თავისი სადაზღვეო კომპანიები, ქონოდათ თავიანთი რომ ვიტყვიან შვილობილი კომპანიები, ყოფილიყვნენ მედიცინაში, ყოფილიყვნენ რესტორნებში, ყოფილიყვნენ სადღაც და ამ დროს წარმოიქმნა უდიდესი პრობლემა. ადამიანები დარჩნენ ამ მახინჯი ადამიანების წინაშე, ახალგაზრდა მახინჯი ადამიანები, რომლებიც არასწორად ფიქრობენ ამ მონოპოლურ ბოლშევიკურ სისტემაში ოპერირებენ და სინამდვილეში ამას თურმე თანამედროვე საბაზრო ეკონომიკა და საბანკო სისტემა ქვია, არ არიან ესენი ბანკის მენეჯერები, ესენი არ არიან კლასიკური გაგებით ბანკირები, ეს არის დანიშნული ხალხი, კლანის ნაწილი, რომლებსაც თავისი ფუნქცია. მე ძალიან მოურიდებლად ვთქვენ შემთხვევაში საბანკო სექტორს. დიახ, დიახ, მე ძალიან მოურიდებლად ვისაუბრებ, ყველაფერზე მე სრული არგუმენტირება შემიძლია გავაკეთო უფრო დეტალი, თუ ბანკებს ძალიან დიდი პროტესტი ექნება ჩვენ შეგვიძლია ამ გადაცემაში, სხვა გადაცემაში მოვიდნენ ცნობილი ბანკირები და მაშინ ჩვენ ვისაუბრეთ იმ უმძიმეს პრობლემებზე, რასაც ისინი ქმნიან. პირველად, დასავლური გამოცდილება ჩვენთვის არ არის ცნობილი ანალოგი, თუმცა მეტნაკლებად მე ვფიქრობ ვიცნობ ამას, ჩვენ ვიცით საკმაოდ კარგად დასავლური, თქვა, საბაზრო ეკონომიკის წინა ისტორიაც, ვიცით ის ველური კაპიტალიზმი, რასაც ქვიოდა, არარეგულირებადი კაპიტალიზმი, რასაც იყო, მაგრამ იქ ბანკირები აბსოლუტურად სხვა კატეგორიის, სხვა მენტალობის ადამიანები იყო. პირველად, ჩემი გაგებით, რაც მე მაქვს, თქვა, ინფორმაცია, საქართველოში ადამიანების ერთმა ჯგუფმა მოინდომა საკუთარი მოქალაქეების საკმაოდ მიზანმიმართული ძარცვა, უსახკაროდ დატოვება. ამისათვის გამოყენებული იქნა პროპაგანდა, გამოყენებული იქნა თითქოს და რესპექტაბელური საბანკო შენობები და ასე შემდეგ. თქვენ წარმოიდგინეთ, რა მახინჯი უნდა იყოს სისტემა, რომელიც ერთი ქუჩის
რამდენიმე ადგილას საბანკო დაწესებულებებს, ყოველ მოსახვევში საბანკო დაწესებულებებს. წლის კანონმდებლობა ისე იქნა შერჩეული და მიღებული, რომ შეხვალ ბანკში რიგია. მსოფლიოს არცერთ ბანკში რიგი არ არსებობს. არ არსებობს რიგი ბანკში, იმიტომ ბანკში არ შეიძლება იყოს. ეს რა, ის პურის დეფიციტი ხო არ არის ხალხი პურის რიგში, რომ მიდგა სასიცოცხლო პროდუქცია, ყველგან რიგია, ყველგან ერთნაირი მომსახურეობა, ყველგან ერთნაირი ტარიფებია, ყველგან ერთნაირი საპროცენტო განაკვეთებია, მძარცველური. მსოფლიოში, სადაც საფინანსო კრიზისი და ეკონომიკური კრიზისი ჯერ ბოლომდე დაძლეული არ არის და სადაც ფული თავისუფლად არის, ოღონდ კი ეკონომიკურად აქტიურმა ადამიანმა მოინდომოს, ოღონდ კი იურიდიულმა პირმა, ბიზნეს ჯგუფმა მოინდომოს ფული, მიზერულ პროცენტებში აძლევენ მას. კრიზისში ხელისუფლებამ ნაბიჯები გადადგა, ჩვენმა ხელისუფლებამ არაფერი გადადგა. მე ამაზე ძალიან ბევრს საუბრობდი თავის დროზე. რა გამოვიდა? რა ფული იყო, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს, რა კი სხვაგან ფული არ არის? ბანკი ეს ბიუროკრატიული კომკავშირული სისტემა არის, სადაც თვენახევარი გატარებენ და მობილურისთვის მოგცემენ. მაცივარს გაყიდინებენ, ტელევიზორს გაყიდინებენ, მაგრამ აბა მიდი თავისუფალი ჭკვიანი ბიზნეს ჯგუფი და რაიმე სერიოზული ბიზნეს პროექტისთვის, არა, ბიზნესი მათია. ის მოლაპარაკებული არიან ხელისუფლებაშიც, დავალება ჰქონდათ მიღებული ბიზნესზე, არავის ფული არავის, სერიოზული ფული. მობილური კი ბატონო, პროცენტები დაცებლური, ხო? კარგი, ბარათი გინდა $1,500-იანი? კი ბატონო. ოღონ მეტი არაფერი, არა? ესე იგი, მაღალი ჩინოსნების ფული, რომელიც იმ ელიტარული კორუფციის შემდეგ დაუგროვდა. ბანკების ფული, რომლებიც ფარული არხებით გადაედინებოდა ამ მევახშეების, ქალბატონო ნანამ თქვა, საიდან გაასესხე, რა ფულის პატრონი ხარ, ასეთი? თუ გნებავთ კერძო ბიზნესმენი, რომელიც ფულის გასესხებაზე მუშაობ, რომ ექსასი ბინა ჩაიდე, საიდან? ესე იგი ფულის წყაროა, ხო? შემიძლია დიდი, დიდი პასუხისგებლობით გითხრა. კორუმპირებული იმ ანგელოზი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, რომლებიც მხოლოდ თეთრი ფრთებით დაფრინავდნენ, კარგი რუსული სიტყვა, პარხალი, ხო? ესე იგი, აი ამ ქვეყანაში, აი მათი ფულები იყო ეს. ბანკები თავის მიკროსაფინანსო დანაშაულებრივი ორგანიზაციები შექმნილი, რომლებიც სულ სხვა ფუნქციით უნდა ყოფილიყო და მახინჯი კანონი იქნა მიღებული და ეს საფინანსო, ფაქტიურად საფინანსო ინსტიტუტების სრული დისკრედიტაცია მოხდა, იქ გადაინაცვლა ფულმა, იქედან კერძო პირების, ნდობით აღჭურვილი პირების ხელში გადაინაცვლა. გიჭირს ოჯახში ვიღაც გაგიხდა, ჩვენი ტრადიციიდან გამომდინარე, ყველაფერს ყიდის ადამიანი. ეს რა ადამიანები რა, უპასუხისგებლო ხალხია, უსახკაროდ რჩებიან, ხო? ესე იგი რაღაც განსაკუთრებულ საჭიროებაზე ქონდათ ბინა, ხო? რა კი ფული ჩადებული, რა კი ფული მიუწვდომელი იყო, ისინი მიდიოდნენ ამ რისკზე რაღაცის იმედით. მაგრამ იმ ხელისუფლებამ თავისთავად აურია და რაღაც დალაგებული საქმეები, დალაგებული ბიზნესები 2008 წლის აგვისტოს მოვლენების შემდეგ თავდაყირად დააყენა. სამი თაღლითი, რომელიც არეგულირებდა ლარის კურსს, ერთი პარასკევი მოაწყვეს და უცეპეს, ეგი ნახტომი გააკეთებინეს, დევალვაცია გააკეთებინეს ლარს და ათასობით ადამიანი გადაყარეს და ათასობით ადამიანი დააყენეს კატასტროფის წინაშე. ხელისუფლება, რომელიც მიზანმიმართულად ძარცვავდა საკუთარ მოქალაქეებს, დღეს დადგა, ახალი ხელისუფლება მაქვს ხედველობაში, დადგა ძალიან დიდი პრობლემის წინაშე. შენ რისი ხელისუფლება ხარ, თუ შენს თვალ წინ 75,000 კაცი შეიძლება დარჩეს უბინავოდ, ხო? 75,000 კაცის ქუჩაში დატოვება და შავციაში 200,000-ზე მეტი ადამიანის ყოფნა, ანუ ყველა, ვინც კი ეკონომიკურად აქტიურია, ანუ აქტიურად მოქმედებს ქვეყანაში. ანუ ბატონ დებურ, თქვენ ბრძანებთ, რომ პრინციპში ეს ყველაფერი იყო, ეს არის სისტემური, ეს იყო მიზანმიმართული პოლიტიკის პოლიტიკა, რომელიც მიზნად ისახავდა მოსახლეობის შეგნებულ გადატაკებას. იგივე ქობულეთის მაგალითი აიღეთ. და თუ ეს ასეა, მაშინ მიმდინარეობს თუ არა ამაზე გამოძიება? აიღეთ ფიქრობს ამაზე. მივდივარ მაგამდე, ხელისუფლებამდე მივდივარ, რა კი ეს უკვე არ არის ჩვეულებრივი იურიდიული პირსა და ან კერძო პირსა და კერძო პირს შორის ურთიერთობა. ეს არის პრობლემა, ძალიან რთული პრობლემა, რომელიც ხელისუფლებას აიძულებს გადადგას ნაბიჯი. თუ შენ
ქვეყანაში, რომელსაც 20 წლის უკან უსახკარობის პრობლემა არ ქონდა, სხვა პრობლემები ქონდა იქ. დღეს დაგიდგა უსახკარობის პრობლემა და დღეს ადამიანებს ასახლებენ გარეთ. ხო სწორია? შენ გინდა უყურო ამას, ამ დანაშაულს და დღეს გაუკეთებია განცხადება საპარლამენტო მდივანს მთავრობისა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი უპასუხისგებლო განცხადება. მთავრობა არ უჭერს მხარს, რას უჭერს მაშინ მთავრობა? სად არის მთავრობის ინიციატივა? რა ინიციატივას ამბობს? მთავრობას შეუძლია გააკეთოს ძალიან მარტივი რამ. გარკვეული მოლაპარაკების შემდეგ გარკვეული გარანტის როლში გამოვიდეს ბანკების წინაშე, რესტრუქტურიზაცია მოხდეს ამ ვალებისა. კიდევ გეუბნებით, ვალი აღებული აქვს მოქალაქეს, ვალი უნდა დააბრუნოს. რაზეა ლაპარაკი? მაგრამ გაუჭირა ხელისუფლებამ, იგივე იმ კრიზისების გამო, იგივე იმ მოვლენების გამო, მოდის ინვესტორი, მოდის ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის, შენ თვითონ გააქვს საშუალება შენ ქვეყანაში, რომ თავისუფლად აკეთო ბიზნესი, არა გაქვს ხომ ჩაკეტილი სისტემა? მაშინ დგება საკითხი, როდესაც ცივილიზებულ ქვეყნებში პასუხისგებელმა ხელისუფლებამ, შეერთებულ შტატები ავიღოთ, General Motors გაუჭირდა მსოფლიო გიგანტს, ფანტასტიკურად ძლიერ ორგანიზაციას და უნდა გაკოტრებულიყო, ხელისუფლება მას სესხი მისცა, დადგა ფეხზე და ყველაფერს ისტუმრებს უკან, ხო? მანახეთ ერთი ნაბიჯი, რომელმაც წინა ხელისუფლებამ, ან ახალმა ხელისუფლებამ გადადგა ადამიანისთვის, არა მამობრივი მზრუნველობით, არა იმით, რომ შენ ესე იგი შეცდი და ახლა შენს მაგერ მე გადავიხდი ამას და შენ თავისუფალ, არავითარ შემთხვევაში ამ ადამიანებს, რომლებიც ოჯახური პირობების გამო, ბიზნესის გამო წავიდნენ ამაზე, იმიტომ რომ ყაჩაღური გარემო იყო. ხო, ბატონ მაგიდიანი ოქხაძე ფოთაშორის განაცხადა, რომ ხელისუფლება საკმაოდ დაეხმარა ბანკებს მაშინ, როცა მათ ყველაზე მეტად უჭირდათ, კერძოდ იგულისხმა 2008 წლის მოვლენები და აქვე აღნიშნა, რომ ეს დახმარება არნიშნავს იმას, რომ ბანკებმაც უნდა გაუწიონ ვეთანხმები. ბანკებს გაუწია, მაგრამ ბანკებიდან ვისაც კრედიტები ჰქონდათ გამოტანილი, თუ ფორს მაჟორი იყო და ის შეეხო საბანკო სისტემას, ის ხო ავტომატურად ეხებოდა ჩვეულებრივ ადამიანებს, რომელთაც დაკავშირებით. ბატონ გოგიტასთან კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, მათ შორის აი შეკითხვებს, რომელიც ბატონმა ფოფხაძემ სწორად აღნიშნა, იმიტომ რომ მე ამის თაობაზე არაერთი განცხადება მაქვს თავის დროზე გაკეთებული. როდესაც საქართველოში კრიზისი დაიწყო მსოფლიო კრიზისის გავლენის გამო, ხო, ხელისუფლებამ, წინა ხელისუფლებამ, რა კი ეს საბანკო, რო იტყვიან ბანდიტური გაერთიანება, იყო მისი მიერ შექმნილი და მის მიერ დანიშნული ადამიანები განაგებდნენ ამ ბანკებს, ერთადერთი რაც გააკეთა ბანკებს დაეხმარა. თორემ ჩემი ინტერვიუები რო ნახოთ, გარანტირებული იყო 2007 წლის ბოლოს სრული საბანკო კრიზისი საქართველოში და ნეტაი ასე მომხდარიყო. მაშინ კრიზისი როგორ წესი ასუფთავებს იმ ყველა დისპროპორციებს, იმ სიმახინჯებს, რაც არის და გამოვიდოდით ცოტა უკეთეს მდგომარეობაში. გადაარჩინა ბანკები, დაუპირისპირას მიიყვანა ეკონომიკა. ეხლა ბანკები კვლავ უპასუხისგებლოდ იქცევენ, იმიტომ რომ იქარი მე ძალიან მძიმე განცხადებებს გავაკეთე. იქარი ძირითადად უპასუხისგებლო მენეჯერები. თუ გნებ აქ მოიყვანეთ ყველა მთავარი მენეჯერი, ნახავთ მათი მოსაზრებები, როგორი მახინჯი არის. იმიტომ რომ ისინი არიან, როგორ იცით, პრივილეგირებულ მდგომარეობაში ჩაყენებული ადამიანები, რომლებსაც არ ყოფნით სოციალური პასუხისგებლობა, არ ყოფნით მოქალაქეობრივი წესიერება და იქცევიან ბანდიტო. გასაგებია თქვენი მოსაზრება, გასაგებია, დიდი მადლობა. ამასთან დაკავშირებით აი ამ კითხვებზე ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ ერთხელ. მე მინდა ბატონ ალეკოს დაუსვა შემდეგი კითხვა. ბატონ ალეკო, თქვენ ჩართული ხართ აი ამ პრობლემის შესწავლაში, ასევე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში. მე მაინტერესებს პირველ რიგში დავაზუსტოთ ფაქტობრივი მონაცემები, ანუ მაინტერესებს აი ვრცელდება რამდენიმე ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია, ციფრები, მათ შორის ერთმანეთისგან ძალიან შორს ყოფი ციფრები. თუ გაქვთ ინფორმაცია, უფრო ზუსტად რომ გითხრათ, რამდენი ადამიანი დგას საქართველოში რეალურად გამოსახლების საფრთხის წინაშე და რამდენი ადამიანი ან რამდენი ოჯახი არის უკვე გამოსახლებული აი ამ პროცესების შედეგად და დღეს უწევთ იცხოვრონ ან ქირით, ან ნათესავებთან და ასე შემდეგ.
აი თუნდაც მიახლოებული ოღონდ რეალობასთან უფრო ახლოს ყოფი ინფორმაცია სტატისტიკა. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, სტუმრებს, დიდი პატივისცემით. მინდა გითხრათ, რომ ახლა ციფრების დასახელდა, ეს ციფრები არის საერთო, რომელიც ყველასთვის ჩვენთვის საერთოა, მოდის ოფიციალური ინფორმაცია დავარღოთ. ამ საკითხებზე რამოდენიმე ორგანიზაცია მუშაობს, მე მინდა დიდი მადლიერების ქალბატონი ნანას მუშაობა. ამ კუთხით რომელმაც სერიოზული სამუშაო ჩაატარა. ჩვენ მუშაობთ პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველო დიდი ხანია უკვე დეკემბრიდან. დეკემბრის თვიდან ჩვენთან რამაც გაიარა, ჩვენ გვაქვს მაგალითად 253 ოჯახი ყავს, რომელიც გადარჩა გამოსახლებას და 124 ოჯახია, რომელიც ვერ გადავარჩინა ჩვენ და ეს ოჯახები გამოსახლდა. ეს არის პერიოდი 21 დეკემბრიდან დღემდე. ეს არის ჩვენს ხალხთან არსებული ინფორმაცია. არის კიდევ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აღრიცხავენ ელემენტარულად, მაგრამ ახლა მე და ქალბატონი ნანას ორგანიზაციები, როგორც ადამიანებთან თქვათ, საპროტესტო აქციები, საკანონმდებლო ინიციატივები, ბრიფინგები, გამოსახლების დროს ადამიანების გვერდში დგომა, რომ იმ მომენტში არ გამოსახლეს. ამ თქვენ გაქვთ ზუსტი ინფორმაცია ბოლო რამდენიმე დღეს? მე მაქვს 21 დეკემბრის შემდგომ. და აი ასევე ძალიან საინტერესოა мотиваცია. ძირითადად რისთვის იღებენ ადამიანები კრედიტს? იმიტომ რომ ოპონენტები, მათ შორის აი ინიციატივის ოპონენტები ხშირად აცხადებენ, რომ არ შეიძლება დავუშვათ სახელმწიფომ იზრუნოს და გადაიხადოს იმ ადამიანების ვალი, რომელთა უმრავლესობასაც ეს ფული აქვს, იყო ასეთი მოსაზრებებიც, რომ აი დავუშვათ წაგებული და ასე შემდეგ. ანუ მე მაინტერესებს კონკრეტულად თუ გაქვთ ინფორმაცია, ძირითადად რისთვის იღებდა მოსახლეობას ეს ხს? ძირითადად აქ არის ორი კომპონენტი. ძირითადად ორი კომპონენტი არის. ეს არის, როდესაც საპროცესო გარიგებების შედეგად ადამიანები იძულებული იყვნენ, რომ გაეყიდათ საკუთარი ბინები, ანუ ჩაედოთ, იპოთეკით დაეთვირთათ და გადაეხადათ ეს ფული. აქ ქალბატონ ანანამ სავსებით სწორად აღნიშნა ეს მიმართულება. მეორე იყო ადამიანის, რომელსაც ჯანმრთელობის გაუარესების ხრიო მინდა უთხრა აი ამ ოპონენტებს, ვინც ეს იაყენებს საკითხს, რომ კაზინოში წაგებული ფულის საკითხთან მოხდა საქმე. ძირითადად ჩვენ საქმე ოჯახებთან, აი ერთ-ერთი წარმომადგენელი ქალბატონი ნატა. აუცილებლად მივცეთ. ქალბატონი ნატას მოგვიყვეს თავის ოჯახის წევრები გარეთ არიან, სანდომიანი ადამიანები, რომლებსაც აი სერიოზული პრობლემა, ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნათ და გარდაცვალებათაც დაჯდა მათი ახლობლის ეს ყველაფერი. ანუ ამას სპეციალურად აი ბატონმა დემურმა ჩამოაყალიბა ნაცლად და ყველაფერი კარგად, თუ რა ამოძრავებდა ამ სისტემას იმისათვის, რომ მოსახლეობის გადატაგება მიიყვანა ბოლოს. სისტემაზე გასაგებია, თუმცა დღეს უკვე აღარ არის სისტემა, ანუ დღეს მაშინ მე მინდა ერთი თავი რამე მინდა თქვა. ანუ ჩვენი ამ ჩვენ როგორც ამ იმას ხედავთ, ადამიანები ჩავარდნენ თქვენ სისტემაში, მხოლოდ პოლიტიკურ პარტიას, მართულ პოლიტიკურ პარტიას არ გულისხმობთ. არა, ეს აწყობილი სისტემა იყო, რომელიც ხალხს აკოტრებდა, უბედურებდა და უსახკარო სტოლებდა. გასაგებია. ესე იგი, თავი მომენტი არის ის, რომ ეს დღესაც მუშაობს ეს და მიდგომა, ანუ აი გამოვიდა დღეს თავრობის საპარლამენტო მდივანი და ის არეთანხმება. არეთანხმება რას? რომ უსახკარო დატოვოს თავისი მოსახლეობა, არა, რომელიც სახელმწიფოს გადასაწყვეტ. მაგალითად, ჩვენი პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველო, როდესაც მოხდა ხელისუფლებაში, ეს ადამიანები გამოყრილი რო იყვნენ თავიანთი ბინები და დადგება თავრობა იმის წინაშე, რომ ამ ადამიანებს მიცეს ბინა, რა თავი ამ ადამიანებს ქონდეს ბინა ელემენტარულად. ამიტომ ფიქრობ, რომ ახალი ხელისუფლების მიდგომა ის, რომ შენ ხო აწერდი ხელს ხელშეკრულებას, ხო მიცოდი რა პრობლემატიკა, ეს სწორია, ვალი გადასახდელია. ოღონდ, როდესაც არის სისტემური, როდესაც ამაში ჩართული იყო მთელი სახელმწიფო და ებრძოდა თითოეულ მოსახლეს, რომ ის გაგატაკებულიყო, საჭიროა მიდგომის შეცვლა ახლა და სახელმწიფო ამოიყვანოს ამ სიტუაციიდან თავისი ადამიანები. დღეს, როდესაც გადის ამ დღეებში კანონი, პროექტი, ორი კანონ პროექტი არის, ორი ცვლილება არის, ერთი საასრულებლო წესის შესახებ და მეორე არის სამოქალაქო კოდექსის ცვლილებები სამოქალაქო კოდექსში. და დიდი მადლობა მინდა უთხრა გერდი ფოფხაძეს, პარლამენტის იმ 59 წევრს, ვინც ინიცირება გაუკეთა ამ კანონპროექტზე, ანუ იმ ადამიანებმა დაინახეს სახელმწიფოებრივად ამ პრობლემის მთელი სირთულე და გადადგეს ეს ნაბიჯი მონიტორინგთან დაკავშირებით. მიმაჩნია, რომ დიდი მადლობის ღირსები არიან და ეს საქმე უნდა მივიდეს ბოლომდე. ვინაიდან მონიტორინგის გარეშე
ეს სიტუაცია ვერ დაწყნარდა. თუმცა აი ბოლომდე მიყვანასთან დაკავშირებით მე მინდა დავაზუსტო, ანუ რა იგულისხმება ბოლომდე მიყვანაში. აი მაგალითად, თუ კი ჩვენ ვიტყვით, რომ ამ ადამიანებს თუნდაც წარმოვიდგინოთ იდეალური ვარიანტი, რომ ამ ადამიანებს, რომლებსაც დღეს უდგათ გამოსახლების პრობლემა, ან იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე გამოასახლეს, დავუშვათ ყველაზე ისეთი, ასე ვთქვათ, სოციალური პასუხისგებლობის გამსჭვალული ვარიანტი, რომ ამ ადამიანებს დაეხმარნენ, გადაუხადეს თანხა, ან ასესხეს დაბალ პროცენტად და შემდეგ სხვა გარანტიებით და ასე შემდეგ. ანუ პრობლემა ამ ეტაპზე მოგვარდა. თუმცა, რადგან თქვენ საუბრობთ, რომ აი ამ სესხების აღების და თვითონ აი ეს დაზრალებულებიც ამბობენ, რომ სესხის აღების ძირითადი მოტივაცია, მიზეზი იყო ის, რომ ადამიანებს არ ჰქონდათ შემოსავალი რეალურად, რომელიც მათ ჭირდებოდა, თუნდაც იგივე ჯანმრთელობის გაუარესების გამო და სხვა უამრავი პრობლემის გამო, რაც გადაუდებელ ხარჯს საჭიროებს. თუ კი აი ეს პრობლემა არ მოგვარდა, მაშინ ხო ეს პრობლემა ისევ და ისევ წარმოიშობა და იქნება ყოველ 10 წელიწადში იგივე პრობლემის წინაშე დავდგებით. ანუ პრობლემის სათავე უფრო სოციალური პოლიტიკის მხრივ ხო არ არის გასაზრდელი? რა თქმა უნდა, ზუსტად გეთანხმებით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ერთი გლობალური ეკონომიკური მდგომარეობის წამოწევა, ეკონომიკური მდგომარეობის გაჯანსაღება, თავისუფალი საბანკო სისტემის, თავისუფალი ეკონომიკის, სახელმწიფო ხელისუფლების, განსაკუთრებით აღმასრულებელი ხელისუფლების ჩაურევლობა ეკონომიკაში მისცემს ადამიანს საშუალებას, რომ ეს პროცესები დაიწყოს. აქ ბატონმა დემურმა აღწერა, რომ ადამიანი, როდესაც ეს პრობლემის წინაშე დგებოდა, ის მაინც მომავლის იმედით იყო და სეს როცა იღებდა, რა, მას ჰქონდა, რომ რაღაცა ის ფულს დაატრიალებდა, იქ რაღაცა მოხდებოდა, მაგრამ ააწყო საქმეები, იყო ბევრი ესეთი შემთხვევები. ჩვენ თქვენსაო რომ ცირე ბიზნესის და ამ დროს იყო ჩარევა, თქვათ, საშემოსავლო სამსახურეობიდან, როდესაც ჯარიმებს ადებდნენ, რომელიც მას არ ეკუთვნოდა, ბევრი ისეთი გაუთვალისწინებელი ამბავი, რომელიც ბიზნესს ახლავს თან, ამაში ხელისუფლება არანაირ დახმარებას არ უწევდა და ადამიანები ჩავარდნენ ამ მდგომარეობაში. ამიტომ მართალი ბრძანდებით რა, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მივიდეს ბოლომდე, ეს ნიშნავს, რომ გადავადებას ერთი მორატორიუმ, შემდგომ გადავადება, შემდგომ სპეციალური მექანიზმების შემოღებას, რომ ეს ვალი რესტრუქტურირებული იქნას და გასტუმრების პერსპექტივა ჰქონდეთ ამ ადამიანებს და ამასთან საჭირო ეკონომიკური ზრდის დაწყება. თავრობის ჩაურევლობა ეკონომიკაში. ბევრი სხვა ბერკეტი, აი დღეს თქვენ დასაწყისის გადაცემა დაიწყეთ, რომ ევროკავშირთან თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობები ექნება საქართველოს, არა? ესეც რაღაც ერთი ნაბიჯია ამისკენ, არა? ჩვენ თავისუფალი საქართველო ამბობთ, რომ რუსეთთან უნდა გაიხსნას სავაჭრო ურთიერთობები, რომ ჩვენმა გლეხმა გაყიდოს, ვაშლი იქნება, იცით კახეთში ატამთა რამდე, რამ ხელა ამბავია აჭარაში ციტრუსებთან დაკავშირებით, ასე შემდეგ, არა? და ამიტომ ანუ კომპლექსური მიდგომა. კომპლექსური მიდგომა, მაგრამ ამ პერიოდში, ამ ეტაპზე ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო პარლამენტმა, რომ მორატორიუმი მოხდეს. ჯერ არ მიუღია, მაგრამ მე დიდი იმედი დაქვს, რომ მიიღებს, იმიტომ რომ თუ დემოკრატია და ეს პროცესი მართლაც დემოკრატიულად ჩატარდა და ამაში მონაწილეობდა ძალიან დიდი ადამიანები, გარდა პოლიტიკური პარტიებისა, გარდა ნანას არასამთავრობო ორგანიზაციისა, თვითონ ის ადამიანები, ვინც დაზარალებულები იყვნენ, ეს იყო მიწოდება თავიანთი აზრისა პარლამენტისაც და კიდე ერთ სიტყვი და მე აღარ შეგატყობა. რამინდა მე მთავარი მომენტი უნდა თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით და არ შემელია რო არ თქვა ესა. როდესაც არჩევნები იყო, ამ ადამიანებს გაუჩნდა ძალიან დიდი იმედი და მოლოდინი იმისა, რომ არჩევნებში სააკაშვილის რეჟიმის დამარცხების შემდეგ მათ საშუალება ექნებოდათ, რომ ამ ძიმე მდგომარეობიდან ამოსულიყვნენ. და ის მთელი ის პერიოდი, რომელიც იყო ოქტომბრის თვე და ნოემბრის თვე, როდესაც აი ესეთი სიწყნარე იყო, სხვათაშორის არ წინა საარჩევნო პერიოდში სიწყნარე იყო, გამოსახლებები არ მიმდინარეობდა იმ მომენტში, ერთგვარად ამ ადამიანებს გაუჩინათ იმედი, რომ ეს საქმე გადავიდოდა და ამ დროს დეკემბრის ბოლოს, ახალი წლის წინა დღეებში ეს დაატყდათ მათ ძალიან მომზადებელს, გესმით? და ამიტომაც იყო, რომ ამ ადამიანების ეს რეაქცია, რომლებიც დარჩნენ როგორ გითხრათ, ეს შიშველი აი ამ ხელისუფლების უდიდესი ძალის შესახებ, რომელიც აი პირდაპირ ანგრევს ადამიანს. აი ესეც იყო შედეგი იმისა, რომ ამ ადამიანებს გაუჩნდათ სამართლიანობის აღდგენის გზნობა, რომ ისინი მართლაც უკანონოდ იჩაგრებოდნენ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ცირე რეპლიკა შემდეგ რეკლამა. ცირე რეპლიკა. ეხლა არის მოსაზრება, რომ თითქოს ეს მორატორიუმი თუ იქნა, ამით ინვესტორები შეშინდებიან და თურმე მთავრობის პოლიტიკას, ესე იგი, დაგმობენ. ეს არის დემაგოგიური განცხადებები.
Tesari lobbyistebis Eronul Bank, საქართველოს Machinch Commercial Bank ebsats თავრობაშიც ახალ თავრობაში ყავს თავისი ლობიისტები და არანაირი ინვესტორებისთვის არ იქნება საშიშროება თუ ამ სისტემურ პრობლემას გადაწყვეტს თავრობა. Თავარი ის არის ამ საბანკო სისტემის ხელში არ უნდა დარჩეს ქვეყანა და ახალი თავრობა ვალდებულია გახსნას ეს ბაზარი და ერთი ორი ცნობილი საბანკო ჯგუფი დასავლეთიდან შემოიშვას. მაშინ გამოჩნდება რა მენეჯმენტი აქვს ქართულ ბანკებს, რა მაგარი ბიჭები არიან და შეუძლიათ თუ არა კიდევ განუკითხავად ძარცონ საკუთარ. გასაგებია, დიდი მადლობა. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ დისკუსიას. Argumentების დრო ბრუნდება პირდაპირ ეთერში, ჩვენ ვაგრძელებთ დისკუსიას იპოთეკურ სესხებთან და მათგან წარმოშობილ პრობლემებთან დაკავშირებით. Და მე, როგორც გადაცემის დასაწყისში გითხარით, დღეს ჩვენთან იმყოფება ქალბატონი ნატო არღვლიანი, ერთ-ერთი დაზარალებული აი ამ იპოთეკური სესხებით. ქალბატონ ნატო, აი მოკლედ რომ გითხრათ, მოგვიყვეთ აი ის ისტორია, რაც თქვენ შეგემთხვათ და აი როგორ აღმოჩნდით ისეთ მდგომარეობაში, რომ დაკარგეთ საცხოვრებელი და აი ახლა, ასე ვთქვათ, ხართ დაზრალებული, რომელიც უკვე კი არ დგას, ასე ვთქვათ, გამოსახლების პრობლემის წინაშე, ანუ არამედ მისთვის აი ეს უკვე მოხდა. მოგესალმებით. ჩვენი პრობლემა იმაში მდგომარეობდა, რომ შობლები დედამთილმანთი ყავდა ძალიან ცუდად. ოჯახში იყო ძალიან ისეთი მდგომარეობა, რომ გადავწოდეთ ბინა, აგვეოს სესხი იპოთეკით. გამოვიტანეთ სესხი $8000 ეს სესხი. შემდეგ მოხდა, რომ შვილი დაიჭირეს, ციხეში აღმოჩნდა ჩემი შვილი. ამ ხნის განმავლობაში ვერ ვაქცევდით ყურადღებას, რასაც ქვია, რომ ეს პროცენტები მიგვემატა და კეთებოდა გადალომბარდება. რესტრუქტურიზაცია. დიახ, დიახ, და სამჯერ მოგვიწია, რომ ეს გადალომბარდება მოხეცვლილიყო და ამ ხნის განმავლობაში აიწიან პროცენტებმა, პროცენტის და მოხდა ისე, რომ 55000 იყო ძირი და შემდეგ ეს პროცენტებმა 75000-ამდე ავიდა ყველაფერი პროცენტიანად. ანუ 8000 აიღეთ და მე 8000 ავიღეთ. 8000 აიღეთ და ვალი გაქვთ 75000. დიახ, ასე გვეუბნებოდნენ, რომ ეს პროცენტები იმატებს პროცენტის რა იყო ამდენი პროცენტი უკვე ჩვენც ვერ ხდებოდით, მე დავბოდი შვილთან ციხეზე, შულს ყურადღებას ვაქცევდი. შემდეგ ისე მოხდა, რომ თვითონ ეს ბინა გაიყიდა. Ну, გაყიდოთ ჩვენ თვითონ ვერ გავყიდეთ ბინა. არ ვიცი რატომ მოხდა ვერ გავყიდეთ ბინა. შემდეგ თვითონ ამათ იპოთეკარმა და მისმა ადვოკატმა ეს იპოთეკარი არის ცისცინო ნადირაშვილი უნდა დავასახელო. არის მისი ადვოკატი ზურაბი ხარატი. ესენი იყვნენ ერთმანეთთან შეთანხმებულები. ბინა ისე გაიტანეს და გაყიდეს აუქციონზე. რომ ჩვენთვის არ ვიცი, თურმე არ არის ეს ისა, რომ ჩვენ გაგვეგო, რომ ეს აუქციონზე გაიყიდა ბინა 6000 ლარად. $120,000 ბინა გაყიდეს 6000 ლარად. თვითონ შეიძინა. თვითონ შეიძინა, მე ვახშემ. ამ მე მგონი ორმა გაინაწილა, თვითონ შეიძინა ბინა. შემდეგ ისე მოხდა, რომ ეს ბინა გაყო ორად. გამიჯნა, რასაც ქვია, გამიჯნა ბინა ორად გაყო და 27000-ად ერთი გაყიდა, ნახევარი გაყიდული აქვს და 57000-ად როგორც გავიგე, მეორე ნაწილი აქვს გაყიდული ბინის და ჩვენ კიდე ვართ 900-იანი ოჯახი ამორჩიდი გარეთ ქუჩაში 27-ში, 27 მარტს მოხდა ჩვენი გამოსახლება. მოვიდნენ როგორც მიმდინარე წელზე ეს აუ. ანუ 2013 წელს. 13 წელზეა ლაპარაკი. დიახ, ისე გამოყარეს ისე ყრიდნენ ამ ავეჯი და ჩვენც კიდევ თუ არ გახვალთ ახმას თუ ამოიღებთ და ისეთი შემოსევა იყო, შემოტევა იყო ჩვენ ოჯახში, რომ ნუ არ ვიცი, მე რო ვკიოდი და რაღაცა ვაკეთებდი, რომ რატომ და დავრჩი ასე უსახაროდ. 900-იანი ოჯახი, 4 შვილის დედა, აქეთ ძალიან ისეთი დამსახურებული დედამთილი, მამამთილი ჟურნალისტიკაც იყო, მთელი ცხოვრება
თვითონ მიიღო ბინა, მოყავდა, მოვდიოდით, ცხოვრობდით, შრომობდით პატიოსნად და ვიღაცა შემოგეჭრება და არა, შენი არ არის ბინა, ეს პოლიციელების და მისი იყო და მე რადგან ძალიან დიდი იყო რა გაწევაც იყო, რომ აი გაბძანდით, ძალიან უხეშობა იყო ნამდვილად და თუ არ გაჩერდებით დამატებითი ძალები უნდა მოვიყვანოთ, მობილიზაცია უნდა გავაკეთოთ და მე ერთმა დაიყვირა უკვე სპეც რაზმი უნდა შემოვიყვანოთ მანდ. იმიტომ რომ ამხელაბინის დაკარგვა, ქუჩაში გასვლა, 170 კვადრატული ფართობი იყო ჩვენი ბინა. მთელი შრომა, რა ვიცი, მომდივართ, ცხოვრობთ ხო და აი ასეთი რაღაცია, პროცენტების მომატება. შემდეგ აი ეს ბინა რო გაიფორმა თვითონ ამ ნადირაშვილმა, ერთი თვის მერე გაფორმებული რო ჰქონდა ბინა, მერე გვირეკავს გვეუბნება, იცით რა არის, თქვენ არ იცით რო ბინა გაიყიდა და ბინა აუქციონზე გაიყიდა და ჩაიხედეთ ინტერნეტში, ნახეთ ვისია გაფორმებული და ნახეთ უკვე მასე იყო ბინა გაფორმებული და გაყიდული 6000 ლარად ეს ბინა. დავრჩით ახლა ასევათ არ ვიცი. მე ვახშე აი რასაც ხვია თაღლითი, აი ვიტყოდი ამ ხალხზე ნამდვილად თაღლითი რა. სანამ ესე ბინა გაყიდული ქონდა, აი პერიოდში ვრეკავდი ტელეფონს, ამ ტელეფონს გვითიშავდა, მე არა ვარც ისანა, რაღაც ისე აი სხვა სახელით მოგმართა, არა სხვენ სხვაგან მოხდით, მეც ისანა არა ვარ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მისი მიზანი წინასწარვე იყო არა ფანტის დაბრუნება, არამედ ამ ბინის ხერხში ჩაგდება. დიახ, იცით რატომ? აი ჩვენ რო ვყიდით ბინას და ვერ გაყიდეთ ბინა და მაგან ისე სწრაფად მოახდინა ყველაფერი, ეს გამიჯვნაც, ორად გაყოფა ბინის და შემდეგ ნუ მეზობლებს ამდენი ხანი ვცხოვრობდით 61 წლიდან, მამამთილი დედამთილი მოდიან და შემდეგ მე ძალი გავხდი და მეზობლო, აი მეზობლობა და მეზობლებს ეცოდებოდით და არ უშებდნენ როგორ ჩანს, რომ მყიდველები რო ასე გამოასახლეს, ამდენი ხანი აქ ცხოვრობენ და შემდეგ იცი რა მოიმოქმედა თვითონ ამ ქალბატონმა, აი წავიდა იქ პოლიციაში, იქ დაწერა რაღაც ისა, რომ მეზობლები ასე მიშლიან ხელს გაყიდვაში, თუ კიდე ნუ ვიღაცა კონკრეტულად დაასახელა მეზობელი, თუ კიდე განმეორდება ესეთი რაღაცა, ну პასუხისგება რა, ასეთი რაღაცაც იმოქმედა თვით თაღლითმა ცისანა ნადირაშვილი რა, ეს არის ჩვენი გასაგებია. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. იგივე პრობლემის წინაშე ძალიან ბევრი ოჯახი დგას სამსახურო საქართველოში და სწორედ ამაზე ვსაუბრობ დღეს. ბატონ გოგიტას მინდა შემდეგ კითხვა დაუსვა. ბატონ გოგიტა, ჩვენი საუბრის დროს რამდენიმე კითხვა და რამდენიმე პრეტენზია, საკმაოდ ესეთი მივიტყოდი სერიოზული პრეტენზია გამოითქვა ქართული ბანკების და საერთოდ ქართული საბანკო სექტორის მიმართ. პირველ რიგში თქვენი კომენტარი მაინტერესებს ამ პრეტენზიებთან დაკავშირებით და ასევე გამოსავალი. ანუ ბატონ გედევანი საუბრობდა, რომ ეს მორატორიუმი და ამ მორატორიუმს ნიშნულობა აქვს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ამ 6 თვეში მოხდება სერიოზული გადაწყვეტილებების მიღება. მათ შორის ბატონ გედევანი ამბობდა, რომ მე არ გამოვრიცხავ და უფრო იმედი მაქვს, რომ აი ეს ბანკები, ვისაც აქვს ბანკის ვალი, თვითონ გადახედავენ ამ ხელშეკრულებებს და გამოიჩენენ კეთილნებას, თუნდაც იმის გამო, რომ 2008 წელს, როცა მათ ქონდათ ფორს მაჟორი, საზოგადოება მათ დაეხმარა და ახლა ალბათ არ იქნება ალოგიკური, თუკი ისინიც გადადგამენ ადეკვატურ და შემხვედრ ნაბიჯს. ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ თქვენ? კი ბატონო, პრინციპში ხომ მე ბრალდებულის როლში გამოვალ, გამოდიო პრინციპში, მაგრამ ერთი რამე უნდა თქვა, რომ ესეთ ბატონ დემურს მე დავუპასუხო, ამასენად უყურებდი ერთ ძალიან საინტერესო გადაცემას CNN-ზე იყო, სადაც იხილებოდა საბანკო სისტემის პრობლემები გლობალურ მასშტაბში. და ხათაშორის მაშინ რამდენი ექსპერტი იყო და თითქმის ანალოგიური პრობლემების და პრეტენზიები წაუყენეს ამერიკულ ბანკებსაც, ევროპულ ბანკებსაც. და ხათაშორის თითქმის იგივე ცოდვებში დადეს ბრალი, სოფლიო კრიზისის გაღრმავებაში, სოფლიო კრიზისის დაწყებაში და რა ვიცი რაში არა.
თუმცა თქვენ ამ შემთხვევაში არ უარყოფთ იმას რომ საქართველოს ძალიან გამოძიების მე გეტყვით რაღაცას უბრალოდ მე საით მეგობრობა გამოძიების ფედერალური ბიურო 203-მდე ორგანიზებული ჯგუფის დანაშაულ სიძიებს შეერთებულ შტატებში მერაც ბატონდება მოდით მივცეთ საშუალება დიახ რეპლიკაციის როლი ანუ ვის თქვა მინდა რომ ეს თემა ანუ საბანკო სექტორთან დაკავშირებით და ექსპერტების და ბრალდებებით და მოსაზრებებით არ არის ახალი არ მარტო საქართველოსში გაცილებით განვითარებულ საბანკო სისტემებზე მაქვს საუბარი ეს არის ევროპის საბანკო სისტემა ეს არის ესპანეთის საბანკო სისტემა და პორტუგალიის სანც იხილებოდა და თვით ამერიკის შეერთებული შტატებისაც კი ამიტომ როცა ეგეთი პრეტენზიები არის ხოლმე რა თქმა უნდა მას აქვს ექსპერტთა აქვს თავისუფლება რომ დემოკრატიულ დემოკრატიულ საზოგადოებაში თავის აზრს დააფიქსოს მაგრამ პადიგივე მე შემიძლია არ დავეთანხმო რაღაც ნაწილში და გქონდა ჩემი არგუმენტირებული არგუმენტები რატომ კი ბატონო გეტყვით რაღაცას რატომ არის და უფრო ღრმად რომ შევიდეთ მაგალითად მე-15 საუკუნეში და საინტერესო რამეს გეტყვით მეფე ფელიპე იყო ერთი მეფე საფრანგეთს რომელმაც იმის გამო რომ იყო სერიოზული პრობლემები ეკონომიკური საფრანგეთში ყველაფერი დაანაშაულა ბიჭი მაქვს მე-15 საუკუნიდან თუ დაიწყებთ ვერ მოასწრებთ კი არ დაიწყეთ მოკლედ გეტყვით რომ აი იქიდან შეიძლება დაიწყოთ მეთქე რომ დაანაშაულა ბანკირები რომ მათქენი ბრალია კრიზისიო რომელიც ევროპაში გამოიწვიეთო იმიტომ რომ თვითონ სერიოზული პრობლემა იყო ეკონომიკური გააძევა ეს ბანკირები იქიდან ნახე ევროპიდან და მე სამთვის მე თვითონ ეხოცებოდა დაბრუნდითო საპროცესო განაკვეთები აჯერ გაიზარდა ასე რომ ეს თემები არ არის რა თქვი ახალი და არ სიახლე არა ეხლა რაც შეეხება თვითონ პრობლემას მე თავიდან თქვი რომ ეს პრობლემა მორატორიუმის პრობლემა ამ სესხების პრობლემა რაზეც ეხლა დღეს ჩვენ საუბრობთ ეს სოციალური პრობლემა პრინციპში არ ადგას საბანკო სექტორის წინაშე რომ მე მოგიყვანეს ცუდა ციფრები რომ 40000 იპოთეკური სესხი და რომელიც ბანკებს არ გაცემული ბოლოს წლის მანძილზე თქო შეიძლება გადამოწყვეთ ყველგან თუმცა ქალბატონი დანასაუბრებდა რომ ბანკების სესხებიც არსებობს ამ შემთხვევაში ანუ ინფორმაციის შემდგომ შეხვედრაზე სხვადასხვა ინფორმაციას ხელშეკრულებები უნდა დავდოთ სადაც ეს იქნება უნდა მომიტანოს ან ჩვენთან მობზანდეს ან ცალკე გადაცემა გავაკეთოთ მოიტანოთ ეს დოკუმენტები და იქით ვილაპარაკოთ მე გეუბნები მე ასაც ვამბობ ჩვენ ვაკეთებ შედაკვლევებს ყოველთვის, მათ შორის იპოთეკურ ბაზას, როცა ეს პრობლემა დადგა, მათ შორის ბოლო 5 წლის კვლევასაც და გეტყვით იმ 75000-ზე რო იყო ლაპარაკი და 150000-ზე, იმის 90%-ის კი არ იყო გაყიდული და რეალიზაციაში. ესე რაზეა ლაპარაკი? ერთია დასაკუთრებული ქონება, რომელიც ბანკი ისაკუთრებს და მეორეა რეალიზებული. აი ამ დასაკუთრებული ქონების ნაწილიც, რომელიც ბანკი იღებს. შემდეგ თვითონ კლიენტს აქვს შეიძლება უფლება რომ თვითონ გამოისყიდოს და ძალიან დიდი ნაწილი პირდაპირ ერთ ბატონო და რომ ხდება კლიენტების უკან გამოსყიდვა. რა საუბარია ბანკების ხრიდან დასაკუთრებულ ამას გავუსვათ ხაზი. მაგრამ ეს გადის საერთო ჯამში. გამოვითხოვოთ ეს ინფორმაციები და ნახოთ რამდენად. კი ბატონო, მე ხო გემოვნებით, მე არა ვარ წინამდები, ერთი გადასამა გავაკეთე, მაგრამ დოკუმენტირებული იყოს და არგუმენტები, აი ეს ბრალდებების, ესე იგი რეპლიკების და იმის როლი, ხა საუბარია არ გამოვიყვე. მე გეუბნებით რომ დგას სერიოზული პრობლემა, სერიოზული პრობლემა არის პოლიტიკურიც. იმიტომ რომ მოყვება გასულ წლებს, იყო ძალიან ბევრი შემთხვევაც, იყო პოლიტიკურად ზეწოლებიც, იყო სერიოზული, თქვა, აი, გადაფორმება, გადმოფორმება, რო თქვი ბინების, ეს იყო სერიოზული არსებობა, მაგრამ თუ საუბრობ ჩვენ გამოსავალზე, თქვა, დღეს, იგივე მორატორიუმზე, აქ ცოტა უფრო ფართო მსჯელობა შეიძლება გაიმართოს, რა შედეგებს ვიღებთ. ეს არ უნდა დავშვათ საკითხი, როცა საუბრობთ, რომ ბანკებს ჩამოაწერეს ვალი ევროპაში და ბაილოტის პოლიტიკა რო იყო, თქვა, გარკვეული მიმართულებით, იქ ითვლება აი ეკონომიკას რა შესაძლებ ზარალი შეიძლება მოუვიდეს, თუ ამას არ გააკეთებ და თუ ამას გააკეთებ რა იქნება. ამიტომ თუ დათვლი ჩვენ, აი ექვსთვიანი მორატორიუმის მერე, თქვა და გავიდა. რა იქნება პოზიტივი და რა იქნება ნეგატივი, რა დაიდოს პრო და კონტრა. აქ დავაწყოთ არგუმენტები. რა არის დადებითი სოციალური? ვისთვის, ანუ მთლიანად ქვეყნისთვის. ქვეყნისთვის ხო, რა თქმა უნდა, აი ექვსთვიანი მორატორიუმი, თქვა. რა შეგავათი იქნება, რამდენ ადამიანს უნდა იყოს დათვლილი. ამის შედეგად ექვსთვის მერე რა მოხდება თქვა რა შედეგი ექნება სისტემაზე ერთება თუ არა მთავრობა ამ პრობლემაში რა ფორმით ერთება მე დაკვირ მე გადავწყვეტ ამას ამის თქმა მინდა მე უბრალოდ მე ის თქმა მინდა რომ ეს უნდა იყოს დათვლილი თუ იქნება უფრო მეტი პოზიტივი თუ ნეგატივი მე ბევრი რამე შეიძლება ჩამოთვალო ახლა მაგალითად პირველი ნეგატივი შეიძლება გითხრათ რომ 6 თვის არაფერი შედეგი არ იყოს რეალურად და 6 თვის მე ისევ სერიოზულად დადგეს ეს პრობლემა თქვენ საწენით თქვა შეგვის რომ კომპლექსურად თუ ამას არ მივიგებთ ესაც დადგება ისევ ვიღაცა იყებს რა და ისევ გაეჭდება ის უფრო ჩემი მოსაზრება არ არის ეს არის ექსპერტების მოსაზრება რომ ესე იგი 6 თვე აუცილებელია თუ იღებ რაიმე გადაწყვეტილებას და მუშაობ გადაწყვეტილებას თუ არ იღებ გინდა 6 თვე გააჩერე გინდა 8 თვე ეს ხალხი ისევ განწირულია და ისევ დგას ფაქტის წინაშე ამას ვამბობ ეს მეორე საკითხი ახლა საკრეტო რისკები
რამდენი არ უნდა ვიზახოთ საკეთო რისკები, მე საკე გადაცემა შევიდა თქვენთან მოვიდა და ზუსტად გამოგეყანო დაფაზე როგორ გამოდის რისკი. ეგ რა არის რისკის პრემია პროცენტზე, როგორ არის ძირზე და რეალურად რამდენია ჩვენი დანახარჯები. აი ჩვენი ბანკებს რა ამბობთ. თუმცა ჩვენი მეზობელი ქვეყნები თქვენ დეტალურად დაგითვლით, რატო არის ჩვენთან მაღალი პროცენტი, ხარ უნდა და ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან შედარებით. ზუსტად აი მეზობელ ქვეყნებთან დაგითვლით. საქართველოს მაგალითზე დაკეთდა, მე გეტყვით, რომ ფლატო გამოვა 3-4% თუ 5. და ჩვენ და რატო მაგარი. ნუ ამ საქართველოს ახლა მოვიდევებთ იმ საკე გადაწერა საკითხებს. ბატონის დემონს მოიწვით ამ თემაში და განვიხილოთ უფრო მეცნიერულ გააგარშებ თქვენ. ეგეც საჭირო რა თქმა უნდა. მეორე, რისკების დაცვის პრინციპები. მაგალითად, მე მაქვს ჩემი შეხედულება, რისკების დაცვა და ამ საკითხთან დაკავშირებით გასაგებია, რომ ჩვენ ბატონ დემურს არ ეთანხმებით, მოდი ძირითად თემაზე. ძირითად თემაზე დაუბრუნდა. რა შეიძლება იყოს გამოსავალი? დაუშვათ ბანკებს შეუძლიათ თუ არა? მოდი ესე ვთქვა კიდე. ბანკებთან ალდგას მეთქე და რომ აი და ნაში კერძო გასაგებია ბანკში. ბანკებში რო იყოს ეს მაჩვენებელი, თუნდა 3% ან 2% მე დაგეთანხმებოდი. არადგას ბანკებისთვის. ახლა ვილაპარაკოთ ეგრეთ წოდებულ მეორე მოედანზე. ანუ სა დღას მე ვახშე ეს პრობლემა. მაპატე მოგიტა. დღას, იმიტომ რომ დღესაც ჩემთან ორი ადამიანი იყო, რომელსაც ბანკების პრობლემა აქვს. აი, მაშინ მომიტანეთ ეს არგუმენტი. კი, მოგიტა, დაუსვით. მოგიტა, ასოციაციაში და თუმცა ეს გადაცემა კიდე გავაკეთე. მე რა შეიძლება? აუცილებლად. მოდი, ქარბატონო, რეალურად დავსვათ საკითხი. ეს საკითხი სადად დგას და მე გეუბნები, დგას რა? აი, ჯერ როგორ ჩანს, ამაზეც ვერ შევთანხმდით. ეს დგას კერძო სექტორში თუ ანუ მთლიანად მეხშეობის სისტემური პრობლემა. გეთანხმებით, მას ემუქრება ამ ადამიანებს გამოსახლება, ამაში მთლიანად გეთანხმებით. არის ძალიან სერიოზული სოციალური პრობლემა, არის დემოგრაფიული პრობლემა. არის წმინდა ეკონომიკური პრობლემა, უფრო მეცად გეტყვით, მაგრამ მოდი ამაზე ვისაუბროთ. აი ეს მევახშეობის პრობლემაა. ესე იგი, გოგიტა, სწორი ხარ აბსოლუტურად და მე ერთი რამე მინდა გითხრათ. რამდენად დეფექტურია საქართველოს საბანკო სისტემა, როცა კერძო ადამიანს აძლევ ნიშას, რომ გაასესხოს ფული, როცა შენ ხარ ინსტიტუტი, სწორედ მოწოდებული იმისთვის, რომ ადამიანის მოთხოვნა ფულზე დააკმაყოფილო. შეერთებულ შტატებში რა შანსი აქვს კერძო გამსესხებელს? ნული. ნული. ევროპაში რა შანსი აქვს? ნული. საქართველოში შეიქმნა დანაშაულებრივი სისტემა, სადაც შენი მოქალაქის ძარცისთვის სწორედ კერძო მევახშე გააქტიურე, ის მოამარაგე ფარულად ფულისთვის და ამიტომ არის მახინჯის სისტემა. ამიტომ არის სამთავრობო გადაწყვეტილება საჭირო, ამიტომ ხელისუფლების ჩარევა. ანდა ماشي ხელისუფლება მუნდა თქვა ძველმა ახალმა არა რომ ამ ხალხის ბედი ჩვენ არ გვაინტერესებს, ჩვენ ვართ უფრო მაღალ მატერიებზე ორიენტირებული ხალხი, გვაინტერესებს მეჩვიდე მეცხრეცაზე რა ხდება ამ მიწიერ მარცებებმა, მიხედონ თავის პრობლემას. მაშინ ეს ადამიანები 10000-ობით კაცი, რომელიც დარჩება უსახკაროდ, მოადგება ამ თავრობას და მოხდება ცოტა ხანში ის, რაც მოხდა 2012 წლის პირველ რიგში. რა შეიძლება ხელისუფლებამ გააკეთოს? ისეთ რა არის, ჩვენ მე მგონი აქ შევეკრებით. თქვით მაშინ ეს ინფორმაცია. გააგზელებს. ძალიან ნელა უახლოვდება გადაცემის დასასრულს. აი ეს კერძო მევახშეობის ინსტიტუტი, რომელსაც მე ახლა საუბრობ და რაც ბატონმა დემონმაც განავცო. ეს ჩამოყალიბდა წლების წინ და ჩვენი ამოცანა არის ეს კერძო მევახშე, რომელიც რეგულაციის ყველაფრის გარეშე იყო. იყო საერთოდ ეკონომიკური მიზანშეწონილობის გარეშე, თუ გაინტერესებთ, იმიტომ რომ ესე იგი ამ ადამიანებს, ესე იგი რა შემოსავალი ჰქონდა, საიდან იბეგრებოდნენ, რა ბიუჯეტი შექონდათ, ეს საერთოდ მე არ ვიცი და არც ამათ მონაცემები. ამიტომ ამათი რეგულაციაში მოქცევა, აი თუ პასუხი გაინტერესებს, იქნება ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. ამასთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტრო ამზადებს პროექტს, რომელიც მოიცავს რეგებს იპოთეკურ სისტემთან და ზოგადად აი სესიის კარგი განცხადება გააკეთა იუსტიციის მინისტრმა, აუცი და იგი საკმაოდ გაკრიტიკებული იქნა, არ შეიძლება ადამიანი, რომელიც პასუხისგებლობის მქონე განცხადებას აკეთებს, კრიტიკა იყოს მიმართული. მაშინ რა გამოდის, იცით? გამოდის ორგანიზებული სისტემა, რომელიც ებრძვის როგორმე ეს მახინჯის სისტემა არ იქნეს დანგრეული. არდა ეს სისტემა უნდა დაინგრეს. ერთი მნიშვნელოვანი რამ. როგორ შეუძლია ხელისუფლებას დაუშვას არანორმალური მოგებები იმის გამო, რომ მისი სახელმწიფო ჯერ მოუწყობელია, ვერ აკეთებს რეგულაციებს და 5% თვეში საპროცენტო გადასახდელი. ეს რა დონის ხაჩაა? რადონის ყაჩაღობას აძლევ შენ გასახანს ხელისუფლება? გავიგე რომ ადამიანს რატო უნდა მოთხო? მოგება უნდა და არაინტერესებს მისი მოქალაქის თქვა სახკარის წაართვა, სხვა წაართვა, 9 ადამიანი ქუჩაში დაყარა, იმიტომ რომ ხარბია ადამიანი ხო
სახელმწიფო რატო იცი რეგულაციების მექანიზმია, რომელიც ცივილიზებული განვითარების საშუალებას იძლევა. როგორ შეგიძლია შენ ხელისუფალმა თქვა, რომ საბაზრო პრინციპებზე მოქმედებ, დემოკრატიის პრინციპებზე მოქმედე და ერთი ადამიანს მისცე 9 და 10% ის გასაცხების საშუალება, მაშინ როცა პარაზიტული ბანკების სისტემა აქვს, რომელიც ბიუჯეტზე ყავს ჩამოკიდებული და რომელსაც ასევე თავისუფლად დაძარცვინებს საკუთარ მოქალაქეს. კიდე გეუბნებით. არც ერთ წარმოებას General Motors-ის შეერთებული შტატების რომელიმე ბანკს კრიზისის დროს რომ მიეცათ 7, 8 და 10%-იანი სესხი, დღეს General Motors-ი არ იარსებებდა. ამხელა პროცენტის გადახდა კრიზისში მყოფ წარმოებას არ შეეძლო. ისედაც არ შეუძლია ამხელა. რატომ დამრეცხო ამერიკის ბიუჯეტმა დააფინანსა? გავიგე, დააფინანსა და ჩვენმა ბიუჯეტმა დააფინანსა ვინ? ბანკები. არა კაცო, ბანკები დავნებოთ. ბანკები დავნებოთ. გამოსავალზე ვისაუბრეთ? გამოსავალი არის უკაცრიეთ რეგულაცია. ბურძანი, რაკი მოთხოვნა დიდია ფულზე, უნდა გაჩნდეს ის. ჩვენ აქ შევკრიბეთ იმისათვის, რომ დააფიქსიროთ პოზიცია. არის თუ არა, გავცეთ მთავარ კითხვას პასუხი. არის თუ არა ამ სიტუაციიდან გამოსავალი? თუ თანხდებით იმაზე, რომ 9 წლის განმავლობაში იქნებოდა სისტემა, რომელიც ორიენტირებული იყო საკუთარი მოსახლეობის ძარცვაზე, ეს იყო პოლიტიკური ნება იმ ხელისუფლების და ამიტომაც იყო ის რეალობა, რომელიც იყო შექმნილი. მე ვერ დავეთანხმები გოგიტას, რომ ამაში არ იყო საბანკო სისტემა ჩართული, იყო თავიდან ბოლომდე ჩართული. მე მოგიტანთ ხელშეკრულებებს და გაჩვენებთ, რომ იგივე აი ლალი მელაძე, რომელიც ერთ-ერთი დაზარალებულია საქართველოს ბანკის და ის 50 ადამიანი, რომელსაც პრობლემური სესხები ჰქონდა საქართველოს ბანკში და მიუხედავად ამისა დამატებითი კრედიტები გასცეს იმისათვის, რომ აი ეს რაღაც მაფიოზური თაღლითური სქემა ემუშავა და აი ეს რაღაც ეხლაც ეს სახლი ჯერჯერობით კიდე არ არის გონი დასრულებული, ვითომ ეს სახლი დაესრულებინათ. ამაში იყო ჩართული როგორც კერძო სექტორი, ისე საბანკო სექტორი. ეხლა ჩვენ წილობრივად ვინ მეტი იყო და ვინ ნაკლები, ეს ჩვენ არ გვაინტერესებს. ჩვენ საუბრობთ აბსოლუტურად მიზერულიო საბანკო სექტორის წილი. ამიტომ ვფიქრობ ამის დადგენა მასუფლებას აქვს ნება, რომ ეს გადაჭრას, ამას გადაჭრეს, იმიტომ რომ საქართველო არ არის პირველი ქვეყანა, რომელიც ეს რომელშიც ეს პრობლემა შეიქმნა და სხვა ქვეყნებში, მათ შორის ევროპულ ქვეყნებში, სადაც იყო ამისი ნება, ეს გადაიჭრა ძალიან უმტკივნეულო. თუმცა იყო გამოსვლები, იყო ბანკების პროტესტები და ასე შემდგომ, მაგრამ ხელისუფლებამ აირჩია პრიორიტეტი, რომ საკუთარი მოსახლეობა არ უნდა ყოლოდა ქუჩაში. და ამ პრიორიტეტიდან გამომდინარე, ოდესაც არსებობდა პოლიტიკური ნება, ეს დარეგულირდა. მე ვგულისხმობ, რომ თუ ვინმეს ვალი აქვს აღებული, რა თქმა უნდა ეს ვალი უნდა იქნეს გადახდილი და ამას კანონმდებლობა გაითვალისწინებს აუცილებლად, მაგრამ ის რომ 7000 აიღოს და 75000 გადაიხადოს, ეს არ არის ალოგიკურია და ესეთ გადახდას არ უნდა ექვემდებარება. არ უნდა ექვემდებარება, რა მნიშვნელობა აქვს? ხდება ის რომ პრობლემურ ცესკზე კიდე ვაჩე, კიდე არიცხავენ. და რა შეიძლება ბანკებს? დღეს ბანკებს ერთი წუთით რა, დღეს ბანკებს შექმნილი აქვთ ძალიან სასათფურე პირობები არასამართლიანად საზოგადოების უფლებების და მათი ინტერესების ხარჯზე. ეხლა მე მაქვს ინფორმაცია იგივე ფერმერებიდან, ფერმერების გაერთიანებიდან, რომ ეს მცირე დაბალპროცენტიანი კრედიტები, რომელიც სოფლის მეურნეობას უნდა გადაეცა საბანკო სისტემას და თქვენ ძალიან მალე ნახავთ რა პრობლემები შექმნა ამან. ეს არის მითი, რომ იქ თითქოს ყველაფერი კარგად არის. მე შევხვდი ამ ფერმერებს დღეს ისინი იყვნენ ჩემთან მოსული და თქვენ რომ უსმინოთ რასაკეთებს საბანკო სისტემა ამასთან მიმართებაში, ეს არის ხელოვნური ბოიკოტი იმისა, რომ ეს პროექტი არ ამუშავდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ სახელმწიფოს ჩარევა და ხელისუფლების როლი იმაში, რომ კარგად განსაზღვროს და თავისი ზედაზღვარი, როგორც ქვედაზღვარია დღეს დარეგულირებული საბანკო სისტემაში, რომ აი იმის ქვემოთ არ შეიძლება კრედიტების გაცემა, უნდა განისაზღვროს ზედაზღვარი, რომ არც კერძო იპოთეკის შემთხვევაში და არც ბანკის იპოთეკის შემთხვევაში არ შეიძლება ამაზე მაღალი პროცენტი. სოფლიოში როგორ შეიძლება ყველაფერში, ყველა საშინელებაში, ყველა უარყოფითში ჩვენ ვიყოთ პირველები, ვიძახით რომ ასეთი მაღალი პროცენტი დაგვისახელეთ რომელ ქვეყანაში არის. რაც საქართველოსია და რატომ არის ეს პროცენტი? თუ გაინტერესებს, ჩამოთვალე ამ ქვეყანაზე. ჩამოთვალე და შევადაროთ პროცენტები. როგორ გეკად 5%-იანი თვიური და მე იგივე რესტრუქტურიზაცია ბანკებში ადიოდნენ 50-60%. ნუ
ეს არის თავდაპირველი, მაგრამ რესტრუქტურიზაციის შემდეგ შემდგომ სადმინისტრო. რესტრუქტურიზაცია სხვა რაღაცაა. ბანკი, როდესაც ბანკი აღებინებს ხელახლა, ანუ რა ხდებოდა? ბანკიდან ხო ქონდა გატანილი? იხდიდა ყოველთვის გამავლობაში, ხო რაღაცა პერიოდში აღარ გადაიხადა. იმას კი არ უგრძელებდა, რო თქვა ეს გადა კი არ უთვლიდა. თავიდან უდებდა ხელშეკრულებებს და ეს ხელშეკრულებები შეიძლება რამდენი ძგიდა წარმოგიდგინოთ? ნუ მე როგორც ხედავ ჩვენ ფაქტებზე ვერ ხახდებით ამ შემთხვევაში. იმიტომ ხელახლა ხდებოდა. ჯობია ისო გამოსავალზე ვიდა. იმას საერთოდ არ უნულებდა, საერთოდ არ უთვლიდა როგორც გადახდილს. პროცენტსაც უმატებდა და იმ ფულს რომელიც თქვა 20000-ზე ქონდა, ხო? 15 ქონდა გადახდილი. ის 15 ქრებოდა როგორც ესეთი, იდებოდა ახალი ხელშეკრულება ისევ 25000-ზე და იქიდან ხდებოდა მეორე რესტრუქტურიზაციით თავიდან მომატებული პროცენტებით ამ თანხების გადახდა და ეს ადამიანი საბოლოო ჯამში ეს 15-ს რო ჩავთვალოთ 15000-ზე გადახდილი პლუს ეს პროცენტები ადიოდა წლიური 60-70%-ამდე ადიოდა გადასახადები. ეს ხელშეკრულებები კიდევ ვიმეორებ არსებობს. ეს არ არის მითი, რომლის და დადებად შეუძლია თითოეულ მათგანს და მე მინდა რომ თქვენ თუ ამას გააკეთებთ, აი რასაც ვლაპარაკობ, აი ამ ბინადშენებლობის 50-ვე წევრს მოვა ის სტუდიაში და ილაპარაკებს, ასევე ისეთ ადამიანებს, რომელსაც ბანკმა ისე გაუფორმა, ისეთი რესტრუქტურიზაცია, რომ ფულს საერთოდ არ შეხებიან. უბრალოდ ქაღალზე მოაწერეს ხელი და საერთოდ ფულთან კავშირი არ ქონიათ, ისე გეომეტრიული პროგრესიით ებზდება და ეს გადასახადებს. ძალიან ბევრი რამში არ გეცნახება. ამიტომ მოდი გამოსავალზე, აი ძალიან მოკლედ ჩვენ ნენელობა და გამოსავალი არის ხელისუფლების პოლიტიკური ნება, იმიტომ რომ ეს რა უნდა გააკეთოთ, გააკეთოს კონკრეტულად დარეგულირდა ისე რომ კიდევ ვიმეორებ ხელისუფლების ნება, როდესაც იყო გამოცხადდა ერთის მორატორიუმი და გამოცხადდა მორატორიუმი შემდეგ, ანუ მორატორიუმის განმავლობაში რა ხდება? ხო და მაგას ვამბობ. მეორე სხრივ შეიქმნა საკანონმდებლო ბაზა არა ორიენტირებული საზოგადოების გაყოლებაზე, არამედ საზოგადოების ინტერესების დაცვაზე, რომელმაც გამოახერხა ის, რომ ეს ხალხი, რომელიც ქუჩაში უნდა დარჩენილიყვნენ, აღარ მოხდა მათი გამოსახლება, ის ვისგანაც ვალი ჰქონდათ აღებული, კერძო იპოთეკარი იყო ეს თუ ბანკი იყო, ესეც ყველაფერი გადაიფარა, დაიფარა, ანუ ისიც და დაიფარა ეს ყველაფერი. ანუ აი საკანონმდებლო ბაზამ და ჩვენ ეს ნიმუშები, ხა თუ დეტალურად გვინდა, ჩვენ ეს ნიმუშები სხვა ქვეყნის მაგალითები გადავაგდებით. ანუ სახელმწიფომ რომ თვითონ საკუთარი ბიუჯეტიდან დაფაროს გასაგები. ა განსაზღვრა საკუთარი ბიუჯეტიდან კი არა. აი როგორც ახლა არის ეს საკრედიტო კი არა, რა ქვია იმ ბანკის არა არა ბანკებმა რო შექმნეს თავისი შვილობილი ბანკები მიკროსაფინანსო ბანკები აი ესპანეთში ესე მოხდა ის ბანკები რომლებსაც ჰქონდათ ეს ქონებები მითვისებული იმ ფენას რომელსაც არ შეეხვა ეს მორატორიუმი აი ამ ბანკებს რომელსაც ჰქონდათ ქონებები მითვისებული დაავალეს ამ ადამიანების უზრუნველყოფა სოციალური ჯერ დაქირავება და შემდგომ ისეთი კრედიტების მიცემა რომ ამ ადამიანებს საშუალება ქონოდა რომ ბიდები შეესრულებინა ანუ თუ სახელმწიფოს აქვს პოლიტიკური ნება ეს მოგვარებადია თავარია არსებობდეს პოლიტიკური ნება ეს პრობლემა ჩვენ ქვეყანაში კიდევ უფრო მარტივად გადაიჭრება დიდი მადლობა ბატონ გოგიტა თქვენ კი ბატონო ეხლა მე გიდას ფიქრობთ რამდენად პირველ რიგში მოდით აღარ დაუბრუნდეთ ერთი ძველს ძულშიმად მოგცემ სიტყვას ესე ბანკები მარტო არ უნდა დავტოვოთ ამ პრობლემის გადაწყვეტაზე ამიტომ საჭირო კომპლექსური მიდგომა ბანკში რამდენად რეალურად გეჩვენება პრობლემის და პირველ რიგში რამდენად დათანხმდება საბანკო სექტორი დაუშვათ ან რამდენად იქონიებს გავლენას ეს მუშაო ეკონომიკაზე ეკონომიკაზე და შემდეგ გითხეთ ერთი რაღაცა ზოგადად ახლა საბანკო სექტორის დადანაშაულება ან მიმართულებებზე ახლა იგივე სოფლის მეურნეობაზე. მეცადოთ გეტყვი რომ სოფლის მეურნეობა საერთოდ არ კრედიტებოდა გასულ წლებში. რატო ცალკე გადაცემა შეიძლება გავაკეთო? რა მიზეზები იყო, ვისი ინტერესები იყო, რა იმპორტი იყო, როგორ ხდებოდა ექსპორტის განდევნა? ეს არის ცალკე თემები, რომელიც ახლა დღევანდელ გადაცემას ცოტა გავშლით ჩვენ და ძალიან ბევრ სეგმენტში წავიდეთ. მე გეტყვით რომ მარტო ამ წელს შეიძლება თქვა რომ იყო დაუხვეწავი, იმიტომ რომ პირველი ცდელობა იყო, შეიძლება ბევრი მინუსიც იყოს, ეს გამოჩნდება ბოლოს. თავიდან ყოველ შემთხვევაში თვლიან ციცილებს და მე შეიძლება შევაჭამოთ, მაგრამ აი ამ წუთში ივლისის მდგომარეობით რაც არის გაცემული სასხები ბანკების მიერ, ან იაპიკრეთ აგროკრედიტის ბანკებში, საერთოდ არ გაცემულა თუ გაინტერესებს გასულ წლებში. ეს არის დაახლოებით ამასთან დაკავშირებით 15 მილიონზე მეტი. ეს არის
რატომ წარმოიქმნა დაასაბუთო და ზუსტი სურათი დადო, მერე შედეგები რა იქნება დათვალო და მერე 6 თვის მერე რასაკეთებ ეს გამოთვალო. ანუ ესე ცალსახად რომ 6 თვის მერე შენ დაждდე და მერე თქვა, არა არ გამოვიდა, მე ხო კეთილინება გამოვიჩინე, ხო დაგეხმარე, ჩვენ დათურ სამსახურს გავუწევ და მივიღებთ უარყოფით შეხება. მე შემთხვევაში გასაგებია შედეგებზე აბსოლუტურად ბუნებრივია თქვენი მხრიდან საუბარი, თუმცა მე მაინც წავიკითხავ ერთ კითხოს, რომელიც Facebook-ის საშუალებით გამოგვიგზავნა მაყურებელმა, როცა დღეს ბანკები საუბრობენ შედეგებზე, საუბრობდნენ თუ არა ასე ისინი შედეგებზე მაშინ, როცა პირიქით ბანკებმა წაართვა მოსახლეობას ფული 90-იან წლებში. მოდი 90-იან წლების ბანკს დღევანდელ ბანკთან უშევადარეთ. პირდაპირ კეთქვით 90-იან წლებში ბანკები არც ერთი არ იყო. ესენი იყო კერძო სავაჭრო სახლები, ასეც ერთხელ სხვათა შორის ოქროსთევზი, აჩი, ბაჩი. არანაირი რეგულაცია, არანაირი არ იყვნენ ესენი ბანკები, ესენი დღეს ჩვენი მოსახლეობა სამწუხაროდ. ალიკო გეთქვი რა, ყოველას ეძახ ერთი ვერ ბანკი იყო რა. და დღეს ესე იგი რა ის მომენდა მე რომ დღეს მოსახლეობა სამწუხაროდ აი გავიცნობერებელი ამაში და ყოველფერს ბანკს ეძახის რა. მაშინდელ იმ აჩიცაც ბანკს ეძახის. თუმცა საბჭოთა ანაბრები სახელმწიფო აღიარას შიდავალად ნაწილი ყოველშვიდ. მაგრამ ეს სახელმწიფო პრობლემაა და ახლა ბანკების პრობლემა ნადათ არ არის რა. გამოსავალზე არის ხო საუბარი. აი დიახ ცირე კომენტარი. ესე იგი მე გავაგრძელებ ნანას აზრს, ეს მორატორიუმი, ეს თებერვლამდე პერიოდი მართლაც გამოყენებული უნდა იქნას საკანონმდებლო ცვლილებებისათვის, გამოყენებული უნდა იქნას იმისათვის, რომ ამ ადამიანებს მიეცეს რესტრუქტურიზაციის საშუალება და მე ვფიქრობ დემორის ვეთახმები, რომ რა ბანკები არის საქართველოში, თავს რო იწონებენ ესე, როდესაც მეუახშეებით არის სავსე საქართველო. მეუახშეებით არის სავსე. ანუ უკვე პრობლემაა ბანკში. ჩვენ მე მინდა ვთქვა, ბიძინა ივანიშვილის სიტყვები მინდა გავიხსენოთ, ერთ-ერთი აქცია მიმდინარეობდა ივანიშვილის სახლთან ამ საკითხთან დაკავშირებით და ის შეხვდა ამ ადამიანებს და მან უთხრა, თუ თქვენ გეკნებათ უზრუნველყოფა, მე ამას გადავიტან ბანკებში. აი ეს ადამიანები მართლაც ელოდებიან, რომ უზრუნველყოფას აქვთ თავიანთი ბინებით, თავიანთი ამ ქონებებით, რომ გადავიდეს ბანკებში ეს ისა და მართლაც ეს პრობლემა არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი, იმიტომ რომ გასთა უკვე ესა ორი იურიდიული ან ფიზიკური პირის ურთიერთობებს, ან სახელმწიფოსა და ფიზიკურ პირს ურთიერთობებს, ეს არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი პრობლემა, ამიტომ აი ეს დასაწყისი მე ვფიქრობ არის პირველი მერცხალი და სწორგზაზე დგას დღევანდელი ხელისუფლება აი ამ გადაწყვეტილებით, რომელსაც პარლამენტი დაამტკიცებს და შემდგომი სვლა უნდა იყოს უკვე აღმასრულებელი ხელისუფლების და ბანკების მიმართულებით და მე პირდაპირ გეტყვით, ეს ბანკები არც ერთი არ არის დამოუკიდებელი ბანკი, ნუ ეწყდება გოგიტას, ესენი ყველანი არიან სახელმწიფო ბანკები. და გვარები რო ჩამოთვალოთ, მივხვდებით, ზოგი პრემიერ-მინისტრის ძმა არის, ზოგი იმის ძმა არის, ზოგი ის არის, ზოგი ეს არის, ზოგი ყოფილი პრემიერ-მინისტრია. ანუ ეს ადამიანები არიან ხელოვნურად დანიშნული ამ თანამდებობებზე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა კომპლექსურად გადასაწყვეტილია, ჩვენ ამით უნდა უშველოთ ჩვენ მოქალაქეებსაც, ჩვენ ამით უნდა უშველოთ ბანკებსაც და მე პირდაპირ ვიტყვი, ეკონომიკური შედეგიანობის თვალსაზრისით მე ვეთახმები გოგიტას. უნდა ნახოთ რა ეკონომიკური შედეგი დავითვალოთ ყველაფერი და აი ეს ადამიანები ახლა ქალბატონი ნატაროზის სახა, რომელიც ესე გამოგდებული არის. ეს მანდავარ ზუსტად რო თუ არ დაითვალოს. ეკონომიკური შედეგი ნახოთ ერთი როგორი არის. თუ ეს ადამიანები სახლში დარჩებიან, რა ეკონომიკური შედეგი ექნება და რამდენად წარმატებული იქნება ჩვენი ქვეყანა. გასაგებია, ბოდი კიდევ ერთ შეკითხვას წავიკითხავ, ბატონ დემურ. მაყურებელი წერს დღევანდელი განცხადება საპარლამენტო მდივნის. რას ნიშნავს თავრობის საპარლამენტო მდივნის დღევანდელი განცხადება? ნიშნავს თუ არა ეს, რომ თავრობა არ აპირებს რეალურად
ამ პრობლემის მოგვარებას. შევიდე პირდაპირ გითხრათ, მე ამას დავარქვი უპასუხისგებლო განცხადება საპარლამენტო მდივნისა, მთავრობის საპარლამენტო მდივანი მყავს ხელმძღვანელობაში. მთავრობა თუ ამ საკითხს იგნორირებას გაუკეთებს და ენერგიულად არ ჩაერთვება, ძალიან დიდ შეცდომას დაუშვებს, რადგან იგი გამოიჩენს უპასუხისგებლობას 10,000-ობით ადამიანის წინაშე. Миси იყო ეს შეცდომები, სხვისი იყო შეცდომები, არა აქვს მნიშვნელობა. Ახალი მთავრობა, ახალი ხელისუფლება დგას ძალიან ძლიერი სოციალური პრობლემის წინაშე, როდესაც 10,000-ობით ადამიანს ემუქრება უდიდესი საშიშროება. გახდეს საკუთარ ქვეყანაში უსაკარო. ეხლა გინდ იყავი დამნაშავე, გინდ არ იყავი შენ ხარ პასუხისგებელი ამ სოციალური კეთილდღეობისა, სოციალური რომ ვიტყვია წესრიგისა და თავრობას უნდა ტკიოდეს თავი. არ შეიძლება თავრობა გადგეს გვერდზე. მე კატეგორია მიუხედავად ჩემი კრიტიკული გამოსვლებისა, მე შორსა ვარ იმას რისგან, რომ ყველა ცოდვა ბანკებს ავკიდოთ, ბანკებს ბანკების უბედურება ისაა, რომ იგი ჩაითრიეს და გააკეთებინეს ის საქმე, რაც უფრო ძლიერ ხელისუფლებას სჭირდებოდა, ისინი შემსრულებლებად აქციეს. ეხლა დავალაგოთ, ჩვენ ბანკის გარეშე ვერ განვითარდებით, ჩვენ ვერ განვითარდებით საფინანსო ორგანიზაციების გარეშე, მაგრამ ყველაფერი მოსაყვანია წესრიგში. მთავრობის პასუხისგებლობა დღეს არის უდიდესი და მთავრობა არ შეიძლება გაექცეს ამ პასუხისგებლობას. ბანკებსაც ისევე წველი და ის ხელისუფლება, როგორც საზოგადოებას აფინანსებინებდა რაღაცა სულელურ პროექტებს და ბანკები იძულებული იყო ეს რაღაციდან უნდა ამოიღო და ეს რაღაცი და გამოღება იყო ეს დაუცველი მოსახლეობა, რომელსაც არაფერი არ ეცალა. ერთ გადაცემაში გავაკეთე განცხადება და ისევ გავიმეორე. კონტროლის პალატაში მუშაობდი თავის დროზე, ერთ-ერთი ხელმძღვანელი გახდი დიდი რეგიონისა. იმ ხალხით, რომელი ხალხიც მე ყავდა თანამშრომლებად, შემიშვით ამ ბანკებში ბოლო 9 წლის განმავლობაში, ამას ნამოქმედარი შემამოწმებინეთ, პირველი ბანკები მე შემამოწმებს, ხოთაშორის ძალიან დეტალურად ვიცი მათი შიგა სამზარეულო ყველაფერი და თქვენ ნახავთ ამ კეთილ დღეობაში მყოფი და ღმერთმა კარგად ამყოფონ ყველანი, სიმდიდრეს ჩვენ სტიმული უნდა მივცეთ, ადამიანებს გამდიდრებისკენ უნდა უბიძგოთ, მაგრამ გამდიდრების ერთი ჯგუფის გამდიდრების საბაბი არ შეიძლება იყოს სხვა ადამიანების გაღატაკება. ამიტომ თუ თქვენ გინდათ რეალურად ამ ბანკების მდგომარეობა როგორია, შემიშვით შესამოწმებლად იმ ხალხით, რომელიც მე მყავდა და პირობას გაძლევთ 3-4 თვის მერე რა მდგომარეობაში მასალებსაც დაგიდებთ. თქვენ თვითონ დაინახავთ განსაკუთრებით და რა საქმეებშია ეს ბანკები გახვეული. კი, წინა საარჩევნო პერიოდში რა ხდებოდა ბანკებში და რა კრედიტები გაიცემოდა და სად მიდიოდა, რომ ფაქტიურად ნულზე როტოებდნენ ბანკებს. აი, ამის შემოწმება, ნუ თუ ასეთი ძნელია. მე მინდა დიდი მადლობა, ციე კომენტარს დავაკეთებ. ჩვენ პრივოს მორატორიუმზე ვისაუბრეთ და აქ ალბათოი ნატა არის და ნატასნაირი ბევრი არის, რომელიც გამოიყარა და ამათაც ჭირდება შველა ამ ადამიანებს, რომ არ დარჩენ უსაკარო და მე ვფიქრობ 8000 რომ აქვს ეს ხე აღებული. და ამას შენ 75,000 აქცევს, ეს არის თაღლითობა, ძარცვა და ამ ადამიანების პრობლემას უნდა გადაწყდეს იმ პრობლემასთან ერთად, რასაც ქვია ამ ბანკების და დაზარალებული ადამიანების პრობლემის მოგვარება. გასაგებია, მადლობა, დიდი მადლობა, ძალიან მცირერებ. ძალიან მოკლედ ვიტყვი, ძალიან საინტერესო იყო ჩემი აზრით ეს დღევანდელი ჩვენი სტუდია. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ამბებში არ გადაიკვეთა ჩვენი აზრი, საერთოდ პოლემიკა კარგია. რაც რამეც მეტყვი, რომ მიუხედავად ამ ყველა პრობლემისა, მიუხედავად ამ პრეტენზიებისა, დღეს საქართველოს საბანკო სექტორი საქართველოს ეკონომიკის სიტუაციიდან და აღმოსავლეთ ევროპის დონიდან გამომდინარე ყველა შეფასებით, ეს იქნება სავალუტო ფონდი, ეს იქნება სოფლიო ბანკი, ეს იქნება EBRD, ეს იქნება ევროკავშირი თუ ასე შემდეგ, ითვლება ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ინსტიტუციად. ამიტომ ჩვენ ახლა უნდა გამოვასწოროთ თუ რამე პრობლემა არის და თუ დარჩა, უნდა უფრო უკეთესე გავხატოთ, აქეთ უნდა ვიაროთ, მაგრამ თუ სერიოზულად არ მიუძგებით ამ საკითხს და მიუძგებით მხოლოდ ემოციით, შეიძლება ესე ჩამოშალოთ და საერთოდ დაინგრეს ეს სისტემა. ამიტომ ჩვენი ამოცანა იყოს გავაუნჯობესოთ, გავაჯანსაღოთ, უფრო უკეთესი გავხადოთ და უფრო დიდი დაკრეტება მიჩვენეთ. მე უფრო მეცაც ვთქვი ბატონდებს. 2% რო გახდეს საბანკო კრედიტი, ეკონომიკა აშენდება თუ დაიქცევა. მოიც ამაზე დისკუსიას უკვე გაგაცხადეთ. პირდაპირ დაიქცევა პასუხისგებლობა. ბატონ გოგიდა, სამწუხაროდ პირდაპირ გავალთ ბაზრის თავარი რეგულაციის პრინციპებს. სამწუხაროდ უკვე ვეღარ მოვასწრებთ დისკუსიას მათ შორის ამ თემაზეც, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო დღეს ამით ამოიწურა. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. აა მადლობა მინდა გადაუხადო ტელემაყურებელს.
ყურადღებისთვის, Facebook-ში აქტიურობისთვის, არგუმენტების დრო კი დღეს ამით გემშვიდობებად, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხუთშაბათს ტრადიციულად 21:00-სა და 30 წუთზე. კარგად ბრძანდებოდეთ.